დოქტრინას შენ იცნობ კარგად, ხო გეუნები რა არის მართლმადიდებელი დოქტრინა? ეს ურთიერთკავშირშია მორწმუნე და ისა. მოკლედ რობინზონ კრუზო, მართლმადიდებელი რობინზონ კრუზო, რო კუნძულზე აღმოჩენილი იყო, ის დაიღუპებოდა. გულწრფელი, მორწმუნე, მართლმადიდებელი იყო, ყოფილიყო. მღვდელი არ იყო იქა. ის სხვაგაგება მას თავში არ აქვს. ამიტომ შენ ეს უნდა ასწავლო ადამიანს და ეს კიდე არის ურთიერთდამოკიდებულების რელიგია. მღვდელი მრევლზე, მრევლი მღვდელზე. თუ მღვდელი არ არის, მრევლს ძალიან ცუდ დღეშია და თუ მრევლიც არ არის, მღვდელიც რა თქმა უნდა, მღვდელი მღვდლობას თავს არენებს. და აქ სწავლის მოთხოვნილება რატომ არის, რომ მოსახლეობაში დიდი რაოდენობით 300 მილიონში, 4 მილიონში, როცა ბიბლია დაარიგეს, შეიძლება არასწორი მიმართულებით წაიკითხოს, ზოგს მეტი აქვს ნიჭი მიცემული, ზოგს ნაკლები და აქ სწორედ ამას ასწავლიან. და პატარ-პატარა რიტუალებიც დაამატეს თავიდან. ეხლა ისეა გაზრდილი რიტუალები და სწორედ ამასაც პირდაპირ ჩვენ ვატარებთ კარცაცხლში. ადეკი, დაჯეკი და კლუბებად რო აქციეს. რა თქმა უნდა, აქაც მე რადიკალი ვარ. და ამას ნებისმიერი პავლესნაირი და რაღაცა ხარშემომიტკება. თუ ამან უკვე თანდათან ლიბერალიზმი შევიდა. იმიტომ რომ ფულს გემოგაუგო ყველამ, კაი ცხოვრება, მითხოს კაი ქვეყანაში. დიდი მო კაი ქვეყანაში ბევრი მოთხოვნილებებია, ბევრი საცდურებელია. ამიტომ ის ხელფასი არ ყოფნის. და მრევლისა ჩალიჩოფო მოიზიდო. ანუ რასაკეთებ? ხანდახან მრევლის მოსაზიდავად შენ ისეთ რაღაცებს დაუშვებ, რომ აი ციტრ ლიბერალური გზებს დაათქე, რომ მრევლი არ დაკარგო. ეს არ არის სწორე. მრევლის დაკარგვა შენზე არ არის დამოკიდებული. ღმერთიდან. არ უნდა ნუ ირემიასთან აღარავინ აღარიყო. მაგრამ ირემიას თავი არ დაუნებები ამისთვის. ის სიყვარულით იყო რა თავიდან ბოლომდე. ქრისტეს ბევრი მოშორდა, მარტო 12 კაცი იყო. რა, ამიტომ ქრისტეს ხელმო ჩაიქნია მოციქულებსაც? ეს არ უნდა იყოს სავალდებულო, რომ დოქტრინა გვასწავლის ისეთ რამეს, რომ რო დაამთავრებ მდოლობას, მრევლი გჭირდება. მრევლი კიდე იმდენად შეუშვეს, ახლა რომ მღვდლის გარეშე შენ რა დამოუკიდებლად არც უნდა წაიკითხო და რატო არიან ჩამოკიდებული მღვდლებზე? ეს თავისუფლება არის. ქრისტიანობა ხო თავისუფლება არის. და მაღალ დონეზე ჩანს კათოლიციზმში. აი კათოლიციზმი რო გადახედ, თხრის, მართლმადიდებლობას არ ეხება, რატო? იცი მართლმადიდებლობა არაფერი არ არის. მართლმადიდებლობა სოფლიო არ დაუპყრია. არაფერი. ვერ გაცდა ის აწურეს რა. რუსეთია ყველაზე დიდ ტერიტორიულად მართლმადიდებელი ნომინალურად და მეორე ქვეყანა რომელია ასეთი ძლიერი? არც ერთი ვეშაპი ქვეყანას ვერ მეტყვი რომ მართლმადიდებელი იყოს რუსეთის გარდა. და მაგას პატარ-პატარა ქვეყნები, საბერძნეთი, საქართველო და ვინამე უყენოთ კიდე სერბეთი, რომელიც გინდყოფილა გინდარა და ევროპაში კი ერთი ქვეყანა კიდე რა, ერთი. აღმოსავლეთ ევროპაში განსაკუთრებით, ა მე ვამატებდი კიდე ორს. ამიტომ, როცა კათოლიკურ დოქტრინას თხრიან და სწორედ თხრიან, შეუნარ ახო ქვას-ქვაზე არ უტოვებენ. და ბევრმა კი არის ეს რა არის კათოლიციზმი. ისეთი სისულელებია მათ. და მართლმადიდებლობა არ განიხილება. ეს არის კათოლიციზმის გამოყოფილი, დამახინჯებული ნაციონალური რელიგია. კათოლიციზმი არ არის ნაციონალური. სოფლიო პრეტენზია აქვს, ინტერნაციონალური. კათოლიკე შეიძლება იყოს, ვთქვათ, ზანგიც, აფრიკელიც, მუსულმანური ქვეყნიდან შევიდეთ და შედიან გერმანელიც, ფრანგ. მოკლედ, ინტერნაციონალურია, ძალიან ინტერნაციონალურია. მართლმადიდებელი არ არის ძალიან ინტერნაციონალური. სადაც არის მართლმადიდებელი ძალიან ნაციონალურია. ესე იგი, ნაციონალური მართლმადიდებლობა არის რუსული და ქართული, მაგრამ ამათ ისეთი ახლო ურთიერთობა აქვს, რიტუალები ყველაერთნაირი, რომ როცა ვთქვათ, რომელიმე ქვეყანაში არ ფუნქციონირებს ქართულ ენაზე მართლმადიდებლობა, ქართველი მრევლი ეტენებიან რუსებს. ასევე რუსი, აი არ მოწონს რომელიღაცა რუსი მართლმადიდებელი მღვდელი, ის ქართველ მღვდელთან მიდის. რიტუალები ერთდაიგივეა. ხედავთ, ძალიან გადაფსკნილი არის, მაგრამ დოქტრინის თვალსაზრისით, ახლა სულისხსნაზე როცა ვლაპარაკობთ ჩვენ, რომელი უფრო სწორია? აი ეს არის გასარჩევი, გამოსაჩხრიკი. ზუსტად გავიგოთ, რა გზას დავადგეთ და რა შეიძლება პროფესიას ახლა მათ ორმაგი გაჭირება არის. ჯერერთი არასწორი ურთიერთობა მოსახლეობა ზღმერთან, ასევე მღვდელს. როცა მღვდელს არასწორი ურთიერთობა აქვს ღმერთთან, მრევლს რა სასწავლის? ჯერ მთავარია შენ გქონდეს პავლეს რო სწორი ურთიერთობა არა ქონდა ღმერთთან, ის ვინმეს რა მესასწავლი და პირველ ეტაპზე ხო იცი რო სავლეს სწორი ურთიერთობა არ ქონდა. აკი კი არ ასწავლი და დაზევდა ქვებით. ქვებით და ჭოლოკებით. ფაქტურად ინკვიზი პირველი ინკვიზიტორი პავლე იყო, სავლე. და როგორც კი ქრისტეს შეხვდა გზაზე და უთხრა, რატო აკეთებ ასეთ რამეს და მე რატო დამდევო? იმა მე რას რა დაგიშავეო? გაუგნებელი იყო პავლე. მოტრიალდა ხო პავლე დიქცა და აი დაიწყო უკვე სწორი ურთიერთობა. ამ სწორ ურთიერთობას ეს პირველ რიგში ძმებს ასწავლის. არ მიიღეს. დავიდა მეორე წარმართებში. განდევნეს ხო? აი ებრაელებს გადაირვინენ ეს როგორ ეს კაცი არ დაგვდებდა ჩვენ ზოგს ეშინოდა. რამ შეცვალა ესეო ზოგი იძახდა ის ქრისტიანები რომლებიც ემალებოდნენ პავლეს. ეს კაცი რამ შეცვალა და ჩვენთან რა და ყველა მიწამა რომ ეს ღმერთი ჩაერია მასში. ხლა კოლეჯი ხო არ დაუმთავრებია ხელახლა. პერეკვალიფიცირება ხომ არ გაუკეთებია პავლეს? ღმერთი შეხვდა მას.
და უთხარა რომ შენ არა გაქვს სწორი ურთიერთობა ჩემთან, კი გაქვს სიყვარული, მაგრამ სწორი ურთიერთობა. ერთია სიყვარული, მაგალითად მიყვარხარ მე შენ. თუ სწორი ურთიერთობაც არ მაქვს მე, ეგ სიყვარული მე გადამეკცევა ჩვენ შორის იქნება საკონფლიქტო. ესე არ კმარა მარტო ერთმანეთის სიყვარული, ხო? ცოლ-ქმარს ერთმანეთი უყვართ, მაგრამ ურთიერთობა არ აქვთ სწორი. შეიძლება გაგიკვირდეს, როგორ შეიძლება დავაცალცალკეოთ. აი ეს არის საკითხავი, ხო? ბევრი ვიცით ჩვენ რომ შეყვარებული ადამიანები უფრო შორდებიან ერთმანეთს, ვიდრე არაშეყვარებულები. შეყვარებულები დაქორწინებული ადამიანები უფრო განქორწინებას ექვემდებარება. იმიტომ რომ სწორი ურთიერთობა არ აქვთ. სიყვარული არ კმარა მარტო პავლეს სიყვარული ქონდა ღმერთისა, მაგრამ ურთიერთობა არ ქონდა სწორი. აი ეს გაუსწორა მაცხოვარმა. დარწმუნებული იყო სიყვარულში და ისიც იცოდა რომ სიყვარული დაწყლული პავლე ამ შენიშნას მიიღებდა. მიიღო კიდევაც. და როცა ურთიერთობა სწორი არ აქვს და ამას მე გისწორებ შენ, ამით იმასაც მიმტკიცებ რომ შენ კი არ მიბრაზდები, ამტკიცებ სიყვარულს. პავლემ სწორედ ეს დაამტკიცა. მან დაამტკიცა, როცა ვკითხულობ ჩვენ რომ მართლა უყვარდა ღმერთი. სხვებს რატო არ შეხვდა? სხვებიც იყო იქ ძალიან ბევრი ფარისეველი. ესე იგი მათ სიყვარული არ ქონიათ. ურთიერთობაც სწორი არ აქვს. პავლეს სიყვარული ქონდა. ურთიერთობა, ამიტომ პირველი სიყვარულია. და როცა გიყვარხარ ვინმეს ან გიყვარს და არასწორია ურთიერთობა, შეყვარებული ქალი კაცთან და უნება ქმარს, იცი? არასწორია ურთიერთობა, მაგრამ გაუთოებლად ლოთობ რაღაც თელი ამბავდა. ის ამას არასწორებს, ადასტურებს რომ არ უყვარს. პავლე ამ ყრი უნიკალურია. მე არ ვიცახი ახლა ფულებს ფული არ მივცეთ, პასტორებს ფული არ მივცეთ. უბრალოდ მე თუ არჩენის წინაშე დამაყენეთ, მე ვარს ვიცახი ამაზე, როგორც პავლე. მე უბრალოდ საჭმელი მომიტანე, თუ ამის შესაძლებლობა გაქვს და ნახმარ ტანსაცმელზეც დაკაბულდები. მე ამას გეტყვი. იმიტომ რომ მიც დამდაბლდება, იგი ამაღლდება და ახლა თუ ახლა გადამყვები თან და არა აუცილებელია ხელფასი. არა, არ არის პრობლემა, ავიღებ და ამ ხელფასს როგორ გამოვიყენებ? გადავხედა ვინც ჩემზე გაჭირვებულია, იმას მიცემ ამას. შენ მე ავიღებ შენგან, თუ მაფინანსებ, მაგრამ ამას სწორი მიმართულებით გაუშვებ. ზოგი კიდე სწორი მიმართულებითაც არ უშვებს ამას. ასე რომ შევარიგოთ ახლა ეს და ისე არ გამიგო რომ მე აკალში ვწდებ ვინმეს. ჩემთვის მთავარი მაინც ის არის რომ როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს ადამიანს, მაგრამ სწორი ურთიერთობა რომელია? მე რა სწორი ურთიერთობა თუ გაქვს? შენ სწორი მასწავლებელი ხარ. მე ეს აუცილებელია რომ მასწავლო. პავლემ სწორედ თავიდან მასწავლებელი იყო იგი. იგი გამალი ჯერ მოწაფე იყო. ფაქტურად ეს უაღრესად განსწავლული იყო საერო ლიტერატურაშიც კი. ამას ამჟღავნებს იგი. მან კარგად იცის ბერძნული ენა და შესაბამისად ბერძნული დრამატურგიიდან მას ციტატებიც მოყავს. ეს განსწავლული ეს არ არის ვიწრო ჩაკეტილი პიროვნება. თეოლოგიაც იცის ძალიან კარგად და წყინვალეთ დაამთავრა, რაც დაამთავრა. გამალიელი მას საუკეთესო მასწავლებელი ყავდა. მოკლედ ეს გამოვიდა კოლეჯში დაამთავრებული და თელი ეშხებით სიყვარულს ამტკიცებს და როგორც კი დაინახავს ვინმე ერეტიკოს თავისი გაგებით, ის აუცილებლად იჭერს და ტყავს აწრობს. აი სწორედ ერთ-ერთი ასეთი ღონისძიების შესასრულებლად რომ მიდიოდა, მაშინ გამოეცხადა იესო. მანამდე კი სტეფანეს უყურებდა ეს და გაოცებულიც იქნებოდა სტეფანეს რწმენაში, ალბათ დაფიქრდებოდა, როგორ სიყვარულით ხვდებოდა სტეფანე იმ ხალხს, ვინც ქვას უშენდა თავში. ის არ იყო დაბოღმელი, მაგრამ ძალიან ძნელი მიაღწია იმ მდგომარეობას, რომ კაცი გაფურთხებდეს, ქცემდეს, გირტყავდეს და შენ კიდე მართლა გულწრფელად და არა რიტორიკულად, რიტორიკის დონეზე მას ლოცავდე. ეს გააოცა პავლე ამან. ეს აღწერილია მანდ. ესე იგი რა მოხდა პავლეში? რა ცვლილებები განიცადა მისმა ცნობიერებამ და გულმა? მას სიყვარული ნამდვილად ჰქონდა. ა სიყვარული და ურთიერთობა გახლეჩილი იყო და სტეფანეში სიყვარული და სწორი ურთიერთობა ღმერთთან ჰარმონირებდა. ამიტომ თუ სწორი ურთიერთობა არ აქვს ღმერთთან, სიყვარული მარტო არ კმარა. სიყვარული კი აუცილებელია. ხო, ახლა ვერ დავწამებ მე რომელიმე მღვდელს საქართველოში, რომ მას სიყვარული არ ქონდეს. ეს ძალიან ძნელია, გამიჭირდება. მაგრამ მე რას ვაკრიტიკებ? არასწორი ურთიერთობიდან ამოვდივარ, რომ სიყვარული არ აქვს. თი არასწორია ურთიერთობა. ეს ურთიერთობა, რომელიც მართლმადიდებელ მღვდელს აქვს, ეს ურთიერთობა ღმერთი არ იწონებს ამ ურთიერთობას. თორე სიყვარული როგაქ მე ვხედავ რომ მართლა აკეთებ თავს იკლავ, ხელფასაც არიღებ შეიძლება, გამოხეული დადიხარ, რამოდენმე იქნება ასეთ. ამიტომ იძახი მართლმადიდებლობა სწორი ურთიერთობა არ აქვს. ხოლო შევიხედოთ პრაქტიკაში რა ხდება. აი გამოდიან მართლმადიდებლები, მე მაგალითად ახლა ორს მოусმინე, მართლმადიდებელ მოგდელს და საერთოდ ძალიან ისეთი წონოსან მართლმადიდებლ მოგდელს, რომლებმაც ორი წიგნი წაკითხული აქვს. ხო არის საქართველოსი ბოთე მოგდელები და არის მოგდელები, რომლებმაც ლაპარაკვიციციან. წიგნი არის არის. აი ორს მოусმინე ასეც. ეს ორი ციგნიერი მღვდელი, რომელიც დაჭდა, ერთ დავით ისაკაძეა, მეორე დავით ქვლივიძე არის, ეს ორი მღვდელი ლაპარაკობენ გამართულად, არ აღელდებიან
რაღაცებით საკითხულია კომპიუტერში და ხედავენ და ხო ვიცი რომ რაღაც წყაროებით ხელმძღვანელობენ. რა ძალიან ბევრი მგდელისთვის შეიძლება კომპიუტერი იყოს ისე ფუიეშმაქს. აი ახლა ესენი დაჯდნენ და იძახიან იმას რომ ანაკლიაში უნდა ჩატარდეს რაღაცა ის ფესტივალი და დიდ საშიშროებას ხედავენ ამ ფესტივალის ჩატარებას საქართველოსთვის. ბევრი რაღაცები მაგებმას წორად თქვეს. მოიტანეს ბლედან ადგილი. არა, თავარი გაეპარათ მათ. ისინი ძახიან იმას რომ ერი რო თქვა დაეცემა მის ბრალია რო მტერი რო გვიტევს და რაღაცა ჩვენ არასწორი მორალური ცხოვრება გვაქვს. მათ მორალზე დაიჭირეს აქცენტი. მაგრამ მათ ავიწყდებათ ერთი რამე. ეს საზოგადოებაში მორალი რო არ არის წორგზაზე, ეს თქვენი ბრალია მგდელებო. თქვენ არასწორი დამოკიდებულება გაქვთ ღმერთთან. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მგდელია და ძალიან ბევრი მგდელს როც თუ სწორი დამოკიდებულება აქვს, თუნდაც ამიტომ ღმერთი არ დაუშვებს იმ საშინელებს, რომლის გამოც ხა თქვენ შეშინებული ხართ. და ეს კიდე აშინებს მოსახლეობას, რომ თუ ამას ჩაატარებთ, თავი გაგძრება. მთავარი კი რა არის? აი შენ სწორი ურთიერთობა გაგღმერთთან. მართლმადიდებლობა ის დოქტრინაა, რომ სწორი ურთიერთობას ქადაგებს ღმერთთან და გვასწავლის? ვიძახი, არა. ამიტომ პირველი მოსახლეობა კი არ უნდა აუკრძალო ფესტივალები. მთელი სამღვდელოება უნდა გარდაიქმნეს. შენ უნდა გაასწორო სწორი ურთიერთობა და მე ამას რო გაიტან ღმერთი გეხმარება და არ დაუშვებს თელს სრულებს. პავლე მე გააკეთა. პავლე შეიცვალა და არა ხალხი შეცვალა. პავლი ხალხს კი არ დახვდა ღმერთი დამასკოს გზაზე. ჯოქს, ამორალისტებს, ვიღაც ვიგინდარებს. არ შეხვედრია ის ორგიაში ვიღაც ვიღაცებს პავლეს გამოეცხადა და რატომ? აი ეს თუ გამოიცოლებოდა, ეს უკვე აკეთებს იმ საქმეს, რაც ღმერთმა დაავალა და ძალაც მიენიჭება მას ღმერთიდან და საქმე გაკეთდება. ხო გაკეთდა? გავრცელდა თუ არა წარმართულ რომსა და საბერძნეთში ქრისტიანობა და ბევრი მოექცა თუ მოექცა. მე მაგ კულტურაზე არა შენ და მე ევროპაც და ყველაფერი მეცნიერებაც არაყვი და ნახე? სახეზია, ფაქტი სახეზია. ასე რომ მართლმადიდებლობა კათოლიციზმი, აი კათოლიკე ლიბერალი ეს ორივე არის ასალაგმი. კათოლიციზმიდან გამოსული მართლმადიდებლობა გაბუტული ძმა, რომელიც დიდ ძმას გაებუტა, ეს მართლმადიდებელია. წამოვიდა თავი, არ მოიწონა ინტერნაციონალიზმი და ჩაიკეტნენ თავის ნაციონალისტები, ბერძენი, ქართველი, რუსი და ასე შემდეგ. ბიბლია არ ცნობს ერებს, კლასებს, იმას, ყველა თანაბარია. ხედავთ, გაებუტნენ ესენი და წამოვიდნენ და ჩაიკეტნენ, ჩანაჭუჭდნენ. ვერც ერთი მართლმადიდებელი მერე წინ ვერ წასულა. ვერც სულიერებაში, ვერც ეკონომიკაში. 1000 წელი არის რუსეთში მართლმადიდებლობა. ასეთი გატყავებული, გაღატაკებული, გაუბედურებული ქვეყანა ეკონომიკურად, ამორალურად. მერე ყველანაირი რევოლუციები ციცხლებით მეორე არის მსოფლიოში. და ახლა საქართველოს 1500 წელის ის არის, ხო? მართლმადიდებელი. 1500 წელი ამას მტერი არ მოშორებია. მერე სულ მუდმივად იყო თავდაცვით პოზიციაში. არასოდეს ეს არ ყოფილა გაევრცელებინა სიკეთე და ტერიტორიაზე, ან რომელიმე ქვეყნებზე გადასულიყო კონტინენტზე ქართული ენა დაეტოვებინა. ესპანელი წამოვიდა და 28 ქვეყანა ესპანურ ენაზე ლაპარაკობს. აი რელიგიამ გააკეთა ეგ. ენა მარა. ამიტომ იძახე, ნუ როგორი ჩაკეტილი რელიგია და როგორი ის არის, იცით, სიამაყის რელიგია, რომ აი ჩვენ გადავრჩები, ჩვენ ვართ ქართველები, საქართველო გაბრწყინდება და ყოველ ფეხის ნაბიჯო გაბრწყინების მაგვრად დაბნელებაა სახეზე. და როგორ გავაგებინოთ ახლა ქართველ მგდელს, რომელიც შეიძლება ძალიან კარგი კაცი იყოს, ერთიც და მეორეც, სუფრაზეც ურთიერთობაში და სწორად ლაპარაკობდნენ და არაფერი საკამათო არ იყო, რომ ზენობა აუცილებელია და არ უნდა გავთახსირდეთ. აი როგორ გავაგებინოთ ამას, რომ ამას არასწორი დამოკიდებულება აქვს. ზნეობით ახლა პავლეს ესენი ვერ შეედრებიან. მაგრამ ზნეობას გადაგებით შენ ადამიანს ვერ მოაბრუნებ. ზნეობა არ არის მთავარი. აი ეს ვერ გავგე, ესენი მორალს გადაგებენ. და მარქსიზმი აბა რა იყო? მარქსიზმი იყო მორალის რელიგია. მარქსიზმის ფილოსოფია და საერთოდ საზოგადოება ქადაგებდა მორალს და უკიდურეს მორალს ქადაგებდა, ისე რომ ადამიანის სექსუალური რეალიზაციაც კი არ შეიძლებოდა ცოლსა და ქმარ შორის. მარქსიზმი ესეთი იყო, აი დარწმუნებული მარქსისტი, დარწმუნებული ცოლ-ქმარი, აი ერთმანეთთან დაბურკილები იქნებოდნენ და ბევრი გაუბედურებული იყო. რომ არა, აი ეს მაინც ის ღმერთის მიერ ჩადებული ინსტინქტები ადამიანში, ეს რომ არა და ამით მტკიცდება კიდე რომ მარქსიზმი ტყუილია, რომ ადამიანი შექმნილია მატერიიდან. გადაგვარდებოდა ქვეყანა. მორალს ქადაგებდა მარქსიზმი. მარქსიზმი გვა, ეხლა რას უყურებენ? გადაირივნენ და აგ ეხლა მორალს ქადაგებს ისევ მართლმადიდებლობა. მართლმადიდებლობის დანიშნულება არ არის მორალის და ზნეობის ქადაგება. მაგის დანიშნულება არის სწორი სახის დანახვა ქრისტე ღმერთისა, რომელიც შედის ადამიანში და მორალს სწორედ ის ულაგებს. თუ სულიწმინდა არ შემოვიდა შენთან, მგდელი ხوار გამოგეკიდება ყველგან.
როგორც კი მოგშორდება, ის მან ჩავარდება ამაში. მე შიშით კიდე იმის გამო, რომ თუ მორალურად გათახსირდები, შენ დაიღუპები. ეს ზეწოლა. პავლე არ ხადაგებს არცად მორალს. არა, პირიქით, გაღწნილ მორალში ვინც ზის, იმას ეუნება რა არის ამის მიზეზი. იმიტომ რომ არავის არ სურს გაიხსნას, გათახსირდეს. ყველას აქვს თავისი თეორია და ფილოსოფია, რატო იქცევა ესე? აი რატომ არის აი ესე ვთქვათ, აი თავისი თეორია და ფილოსოფია აქვს ჰომოსექსუალისტს. მაგას ვერ გააგებინებ, ის მორალური მიდან ამოდის. სწორედ მორალიდან ამოდის, რომ მე არაფერს არ ვაკეთებ ცუდს. ამან არის ის ღმერთთან სწორი ურთიერთობა. როცა შენ ამას გამოდიხარ და ეუნები, რომ გათახსირდები, ესე მოგე, ვერ დააჯერებ ამას შენ. არა. ამიტომ მორალის ხადაგება სწორი არ არის. მორალი არ უნდა ვიქადაგოთ. უნდა ვიქადაგოთ იესო ქრისტე. რო ვიქადაგოთ, ჩვენ უნდა ვიცნობდეთ. ა ვიცნობდეთ, გვიყვარდეს სწორი ურთიერთობა გქონდეს. დანარჩენს ღმერთი აკეთებს. სხვათა შორის ქრისტიანობაში ადამიანი არ აკეთებს არაფერს, ქრისტე აკეთებს. ქვეყანაში პოლიტიკოსი კი არ აკეთებს რამეს, ღმერთი აკეთებს. ამიტომ ქვეყანა, რომელიც დიდი რაოდენობით სწორი ურთიერთობა აქვს ღმერთთან, ეს ქვეყანა ყვავს. აბა, გადავხედოთ ახლა, რამდენი ხნის მართლმადიდებლობას ატარებს საქართველო? რაჯანდება ეს? ჯურარე თოხის გაკეთება არის ეს ქვეყანამ. ესე იგი, ამდენი ხნის ისტორია ქონდეს და უმუშევრობა იყოს წლობით ქვეყანაში და სამსახურში ეძებდე ამერიკაში თან შენთვის დამამცირებელს. ეს რა რელიგია არის? და რატომ არის მაგ დღეში ქართველი ჩავარდნილი? იმიტომ კი არა, ეხლა ამორალური საქციელს იდენს. იმიტომ რომ წლობით მას არასწორი ურთიერთობა ქონდა. არასწორი ქონდა მარქსიზმის დროს. იყო ეკლესია და ვის ემსახურებოდა კაცშვილმა არის ცოტა. ხო იყო მარქსიზმის დროს ეკლესია. ეხლა კი არ არის ეგ, თანამდებობ მღვდლები იყვნენ საბჭოთა სინამდვილეში. გაბრიელი მღვდელი იყო, ბერი იყო საბჭოთა სინამდვილეში. შიულაშვილი საბჭოთა ბრეჟინევის პერიოდიდან მოდის, სტალინური პერიოდიდან აღსტილი კაცი. და შესაბამისად ძალიან ბევრი მღვდელი მოდის მანდედან. საბჭოთა კავშირში იყო რელიგია. იყო ეკლესიები, არემონტებდნენ, თანხები იყო გამოყოფილი, აფინანსებდნენ. რა ურთიერთობა იყო ეს? სწორი ურთიერთობა იყო ეკლესიის აღმერთან? არა. მთელი ქვეყანა ათეიზმში იყო. და ნახეთ რა მოხდა? უცებ ღმერთმა ჩამოშალა საბჭოთა ეკონომიკა. ადამიანმა კი არა. თქვენ თუ გონიათ ეგ ადამიანმა დაანგრია, ეს ვინც თვალით აზროვნებს და ყურით, იმას გონია, რომ ეს დაანგრია შევარდნაძემ, გარბაჩოვმა, არა მეგობრებო, არა. ეს ღმერთმა დაშალა. როგორც ღმერთმა გამოიყვანა ბაბილონიდან, ის ებრაელები რო შეიყვანა, ღმერთმა შეიყვანა, ღმერთმა გამოიყვანა. ეს თუ ვერ გავიგეთ, აბა რა მორწმუნე ხარ, მე ვერ გავიგე, ხო? არ არწმენა, მღვდლის რწმენა, რწმენა არ არის. მორწმუნეობა არ ნიშნავს, რომ მღვდელთან დადიხარ სანთელ-სანთელს. რა რწმენა არის? მორწმუნე არის პავლე. აი ვინ არის მორწმუნე? მას ცოცხალი ხმა, ვინ არის მორწმუნე? იოსები, იაკობი, აბრაამი. ესენი არიან მორწმუნეები, ესენი. ამათ აქვთ სწორი შეხედულება ღმერთთან და მიუხედავად ამისა, რამდენ შეცდომებს უშვებს იაკობი. ამას სიყვარული აქვს ღმერთის. მაგრამ სწორედ ურთიერთობები რო არა აქვს და იმის გამო რომ სიყვარულს იტოვებს და ხანდახან ურთიერთობები ეშლება, აი ფიფათშიც ვარდება და უსწორებს ურთიერთობებს. ჩვენი ვალი არის როგორც მოწმენსა სწორი ურთიერთობა, არ კმარა სიყვარული. მე ვერ დავადებ ბრალს. ძალიან ძნელი ეს, ნაყოფიდან თუ გავი კაცს უთხრა, იცი რა? შენ ღმერთი არ გიყვარს ახლა, რო უთხრა რომელიღაცა ისაკაცეს. ამას ვერ გავაგებინებ მე. ურთიერთობა არ აქვს მას სწორი. სიყვარული გააქვს, მაგრამ ურთიერთობა შემოკარგო. თუ ამიდან რაღაცა შემოსავალი იქნება, კეთილი და პატიოსანი. მაგრამ ეხლა არც სწორი ურთიერთობა, არც სიყვარულია, არც ეკონომიკა. კომუნისტები ციდან არ ჩამოფრენილან? კომუნისტების წინ უსწრებდა ძალიან დიდი ხანგრძლივი პერიოდი როგორც საქართველოში, ისე რუსეთში. არასწორმა ურთიერთობა ღმერთმა, ღმერთმა კი უყურა 1000 წელი. ა მე 10 საუკუნე ავიღოთ, მე 9 საუკუნე რუსეთიდან ქრისტიანობა რომ მიიღეს, აი უყურებს რა ამხელა დრო არის, აი მოთმინება ღმერთისა. პირველივე კვირას კი არ დააცხრა თავზე. პირველივე წელს კი არა თქვა გადადექი. 1000 წელი უყურა ერს, როგორ ურთიერთობას დაამყარებენ ჩემთან. ვერ დაამყარეს რა სწორი ურთიერთობა. ამ ურთიერთობამ არასწორმა რა მოიტანა? მარქსიზმი. დაერივნენ ერთმანეს, დაანგრიეს ყველაფერი. თავად მღვდელი ბევრი გახდა პარტკომის მდევარი. ძალიან ბევრი მღვდელი კონკავშირელი გახდა, პარტიის წევრი გახდა და მთელი ეშხებით ხოცავდა ხალხს, ვინც ამის წინააღმდეგი იყო მარქსიზმის იდეებისა. საქართველოშიც იგივე მოხდა. საქართველოშიც ანალოგიური მღვდლები და რო თუ გადავხედავთ საქართველოს ისტორიას, მღვდლები რასაკეთებდნენ ფეოდალურ საქართველოში, თმები ყალზე დაგიდგებათ და ბუნებრივია ამას ღმერთი არ დაუშვებდა. აღარ დაუშვებს იმასო ჩემი სახელით. კიდე იცი შენ მღვდელიც რომ გათახსირებულია.
დიდი რაოდენობით თუ საქართველოში ხვდელი გათახსირდება, აი კატასტროფაც მაშინ მოვა. ჯერ კიდე ნომინალურად კიდე შენარჩუნებულია. ხო, ლევიტელები სუმთლად რო დაეცა, მერე წაიესხა ყველა იქ ბაბილონში. თორე სანამ ვიღაცა ხვდელი ინარჩუნებს კიდე ზნეობას, თუნდაც რწმენას და არა აქვს სწორი ურთიერთობა, კიდე ელოდება ღმერთი დიდხანს, როგორც პავლეს ელოდებოდა. ხო ელოდებოდა? გარკვეულ დრომდე. იცის ღმერთმა როდის ჩაერიოს, როდის შეხვდეს. ახლა განსაწირავად არის დასაღუპავად განწირული, არა მეგობრებო, ღმერთი ხო სიყვარულია. ღმერთს აქვს უზომო სიყვარული ყველა ადამიანის მიმართ. ისეც იცის, რომ გზასაცდენელია ყველა. მაგრამ იმ სიყვარულს არავის არ უკარგავს. და მართლაც ეცხა, როგორც აქ, აი აბრაამს ღმერთის სიყვარული აქვს, ისააკს ღმერთის სიყვარული აქვს, იაკობს ღმერთის სიყვარული, დავითს აი უზომოდ შეყვარებულია დავითი ღმერთზე, მაგრამ რამდენი არასწორი ნაბიჯები გადადგა. საულს რა პრობლემა აქვს? საულს სწორედ ის აქვს, რომ ეს არჩეული იქნა კაცი, გამოყო და ამ კაცში მოხდა რა? სიყვარული გაცვალა მან. არასწორი ურთიერთობა, როგორც კი სიყვარული მიატოვა და კრახიც დაუდგა. მაგრამ არასწორი ურთიერთობა კიდე არ დაგუპავს. დაგუპავს უსიყვარულობა. თორე ეს სიყვარულით როცა იქნება ღმერთი ლოგინზე, აი სარეცეზეც თუ ხვდები, მაშინ მოვა და მაშინ გამოგასწერებს და შერო სიყვარული გაქვს, ყველაფერი მის შეცდომას გაითვალისწინებ. პავლე სწორედ სიყვარულით იყო, რომ გაიგო, რომ ქრისტე იყო მის წინ და არ აუჯამდა, არ დაუწყია კამათი, იმიტომ რომ ისე შეყვარებული იყო, რომ სიყვარულმა გადაძლია და დაიწყო გამოსწორება. ეს ურთიერთობაც აუცილებელია, მეგობრებო, და ეთიკის სფეროში და თუ ჩამოაგდებთ ამას, ჩვენ ხო ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სიყვარულით ქორწინდებიან და ყველა ერთმანეთს ვითომ გიჟდებიან და საერთოდ მოსიყვარულეები ჩხუბობენ. აბა პროლეტარები, რომლებიც სიყვარულის გარეშე დაქორწინდნენ, იმათთან ჩხუბი კი არ იყო. იმათთან იყო სოციალური ეს წესების გათვალისწინება, რწმენა, ტრადიციები, ხალხი და ჩუმი ოჯახები იყვნენ. და ასე კვდებოდა ქალი უსიყვარულოდ, მაგრამ მორჩილებდა ქმარს. არ სიამოვნებდა მასთან ყოფნა. და როგორც კი შემოვიდა ის, რომ ქალი უნდა განთავისო, სიყვარულით უნდა გათხოვილიყო, პარადოქსია, გათხოვილი, სიყვარულით გათხოვილი ქალები უფრო უბედურდებიან. იმიტომ რომ პრობლემა იმაშია, რომ მორალზე არ დაიყვანება სიყვარული. სიყვარული ღმერთიდან არის. თუ სწორი ურთიერთობა ქალს ღმერთთან, უკვე ის მაგარი რამე არის. სიყვარული, ურთიერთობა და მეორე ასეთ კაცს თუ იპოვის, ხო, მაგას რაჯობია. ასევე სახელმწიფო. სახელმწიფოს თუ სწორი ურთიერთობა აქვს, სახელმწიფო არის მოსახლეობის ერთობლიობა და გარკვეული ჯგუფი ორგანიზატორი, ესაა პოლიტიკა, სხვა არაფერი, და არ უნდა იქცეს პოლიტიკოსები სისხლისმწოველ პარაზიტებად და არ უნდა დაგჭირდეს ეტიმოლოგიის დაბრუნება. და ძალიან ბევრი თავრობები ხომ მართლაც სისხლისმწოველი პარაზიტები არიან. ესენი წოვენ მოსახლეობას ყველგან, ამერიკაში, კანადაში, სადაც გინდა, საქართველოში. ესენი მოჯდებიან სათავეში, ჩაიბარებენ ფინანსებს, ტერიტორიას და აბა რაც შეიძლება მეტი ნაჭერი ჩვენ. მეტი ნაჭერი ჩვენ. ყველა ქვეყანაში ესეა. ყოველთვის უმცირეს გადაუგდებენ რიგით მოსახლე ამერიკელს, რიგით ავსტრალიელს. დიდი ნაჭრები მათ. ეს არასწორი ურთიერთობის ბრალია და არასწორი სიყვარულისა ღმერთის მიმართ. ასეთი ქვეყნები ინგრევა და ბიბლია გვეუბნება. დაიწებ ესეთი დედამიწა. აი ახლა სწორედ ეს ფაზაა. ქრისტიანობა უნდა გამოვიდეს ინსტიტუტებიდან, უნდა გამოვიდეს პროტესტანტური შენობებიდან და გულებში უნდა შემოვიდეს. იესო მეც წინდაწინ თქვა და სწორედ ეს იყო ნაწინასწარმეტყველები იერემიასთან, ახალი აღთქმის ინდივიდუალურად ადამიანთან დადება. ესე იგი იერემიასთან ისრაელებს დაუდო, მაგრამ უკვე ახალ აღთქმაში აქით უკვე ნების წარმართთანაც არის დადებული. როცა იესოს იღებ, ახალი აღთქმა იდება შენთან, როგორც ინდივიდუალურ პიროვნებასთან. არ გთხოვს გამრავლებას შენ, იმას ერის ჩამოყალიბებას, იმიტომ რომ საქმე დასრულებულია. ახლა გთხოვს იმას, რომ შენ ახალ ადამიანი, საჭირო ხარ ახალიცა და ახალ დედამიწაზე მოქალაქე თუ იყო. ამიტომ ვიზირება გჭირდება, სწორედ ახალი აღთქმა არის ვიზა იმ ქვეყანაში, სადაც არც ენტროპია, არც ცოდვა და არც ტანჯვა წამება, სადაც ნეტარება. აი ეს არის მარტივად ეს. აბა რა არის ახლა? კოდექსების ერთობლიობაა ბიბლია. ვერაფერს რო ვერ აღწევენ. რომელი ევროპა გახდა მორალური? კათოლიციზმი ხომ მაგას ავრცელებს. მორალური ევროპა. და პროტესტანტული ეკლესია, რომელიც მორალზე დაიყვანება, ნახეთ რა მორალური არის სკანდინავიის ქვეყნები. რა იქ ეკლესიები არ არის? არ არიან პასტორები, თეოლოგები, მხეცები არ არიან. გერმანიას აი ქვას ააგდებ, რა ვიცი, ეცემა თეოლოგს. სოფლიოში ყველაზე მეტი თეოლოგები გერმანელები არიან. რა უზნეობა არ არის? არ არის გათხსირება? რამდენიც გინდა? აბა საიდან მოდის ეს ყველაფერი? უზნეო იყო არა ქრისტიანი ქვეყანა, როგორც იყო რომი და საბერძნეთი? გადავხედოთ რომი და საბერძნეთი.
რამდენი იმას მოიცავს პერიოდს რომის ისტორია? 1400 წელი. მერვე საუკუნე ძველი წელთაღრიც დაარსდა, მერვე საუკუნე და ვიდრე 476 წლამდე, სადაც გაიყო დასავლეთ და აღმოსავლეთ, რამდენი წელი ესა? მიამატეთ, 1200, 1300, გაგიწელავთ ცოტას კიდე, 1400 წლის მანძილზე არასოდეს არ ყოფილა ეს ერი მართმადებელი, არ ყოფილა კათოლიკე, არ ყოფილა ქრისტიანი. იყო წარმართი რელიგიების მოყარე და ავდათ ძალიან ბევრი ღმერთები ყველას. ყვაოდა ქვეყანა, ყვაოდა. უცნაურია, რატომ? გარკვეულ თვალსაზრისით ის ღმერთები, რომელთ მათ ყავდათ, ზნეობის ასწავლებლები იყვნენ და ამას ხელს უწყობდა მორალისტი ფილოსოფოსები და ძალიან ბევრი მოციქულები, ფილოსოფოსი მოციქულები, რომლებიც საზოგადოებაში ზნეობას ქადაგებდა, მორალს. ასეთ იყო სოკრატე, მორალის რელიგიის უდიდესი რეფორმატორი. უდიდესი, რატო არ მოსწონს ნიცშეს მიხვდები? და საერთოდ რატო არ მოსწონს ანტიკური აპოლონური საწყის, როცა თხრის და დიონისურს წინ წამოწევს? იმიტომ რომ შინაგანად ნიცშე ბუნტარია, ათეისტია. თუმცა არის ყველაფერი დაშვებულია, როგორც ივან კარამაზოვი წახის, ხომ? აი რა აიღო მე, რა გამოიყენა ჰიტლერმა. მაგრამ როგორ დამთავრდა? კრახით, ისევ ღმერთმა გამოიმარჯვა. ასე რომ ეს თეორიები სწორი არ არის. ესე იგი, მორალი იყო საბერძნეთში და მორალის დაცემის შედეგად მართალია დაემხო ათენეს, დაემხო რომიც. მაგრამ რამდენი ხანს იყო აი ეს მორალი კი იყო, ის მორალი იყო, ახლა რა მორალიც რომაელებს ჰქონდა? ესე იგი, რამ დაანგრია ათენი და რომი? არა მორალურმა გადაგვარებამ, ეს ერთ-ერთი კომპონენტი არის. არამედ არასწორი დამოკიდებულება ღმერთთან. არასწორი დამოკიდებულება ღმერთთან არის, რომ სპობს ქვეყანებს. თორე ის ახლა მორალურ პრინციპებსაც იცავდნენ მთელი რიგ ქვეყნებში და იყო ხალხი, რომლებაც მე ამას უღალატა და მე რო აირია კანტორა პირველი, არასწორი ურთიერთობა ღმერთთან. მეორე, მორალსაც უღალატა. რომაელებს პირველი არ ქონდათ და მეორეს რო უღალატეს დაემხო. თუ არ იყო ის ქრისტიანული ქვეყანა, ღმერთი მანდ არ იყო. მორალს უღალატა იმპერატორების ჯგუფმა. ყველა იმპერატორი 14-დან 13 ჰომოსექსუალისტი იყო. დაემხო. გამოუშვა ღმერთმა ველური ტომები, მასზე გაუნათლებელი ველური ტომები, ბარბაროსი ტომები რა იქიდან, ჩრდილოეთიდან, შემოერტყეს რომს და მესამე აღებაზე მთლიანად დაამხეს რომი. მიწასთან გაასწორეს და დასავლეთ რომის იმპერია მარცხებობა შეწყვიტა. ეს არის 476 წელი. იქიდან მოყოლებული ეს ბარბაროსი ერი, გერმანული ტომები, ჩრდილოეთის ტომები, რამდენი საუკუნეა? ჩვენ წელთაღრიცხვით 476 წელი. მე-5 საუკუნე. ვართ 21 საუკუნეში. გადახედეთ გერმანიამ რას მიაღწია. ვისი დამსახურებაა? ვისი დამსახურებაა და ქრისტეს. იმიტომ რომ მე-5 საუკუნეში, მანამდე 400 წლით ადრე, მოდის იესო მაგ იმპერიაში და მოციქულებს ამრავლებს, მოწაფეებს. ესენი გადაგებენ. ვინც მიიღო ხო, მიიღო და იქ ძალიან ბევრი მაგ იმპერიაში იყვნენ დაპყრობილი ერები. როგორც კი რომის იმპერია დაიშალა და ამ იმპერიიდან ქრისტიანობა წამოიღო ხალხმა, იმას გაყვა ღმერთი და ქვეყანა შეუქმნა. და სახეზია დღევანდელი ევროპა. ჩავიდეთ რა ამ კუთხითაც განვიხილოთ ისტორია. მართლა ახლა ერთი კუთხით უყუროთ, სულ და მარქსიზმით შევისწავლე ისტორია და სისულელეს გარდა მე არაფერი არ მისწავლია. მარქსიზმით, მატერიალიზმით ისტორია გინწაკითხე გინდა. ეს არის ტყუილები. თავიდან ბოლომდე ეს ადამიანი შეთითხნილი არის და არ ამართლებს. მაგრამ ამ კუთხით უკვე რო გადახედავ რაღაც სწორი რაღაცეები გეცემა თვალში. აი იმ რომის იმპერიაში და რატომ მოვიდა იესო მანდ? რატო დაუშვა რომის იმპერია? რა кай რაღაცეებს აფცელებს? როგორი ნიადაგი მომზადდა? ენა ყველა საერთაშორისო გახდა? რა ზუსტია? რა როგორი გეგმა არის, იცი? არაფერი მანდ არის შემთხვევითი. აი თუ არ არის ღმერთის ხელი სამყაროში, თუ არ იგრძნობა. მაგის მერე რა მოხდა? 400 წელს, ეგ პირველი საუკუნის მერე დაიშალა ყველაფერი ეს. რომის იმპერიის დაშლის მერე დაქუცმაც და ქვეყნები დაიშალა და ყველა წარმონაქმნები წამოვიდა და დამოუკიდებელი ქვეყნები, ენა ლათინურზე გავრცელდა და დამოუკიდებელი ქვეყნები მიიღეთ, რომელსაც დღეს ევროპაში ხედავთ. რაღაც ამდაგვარი დღესაც შეგვიძლია დავინახოთ. საბჭოთა კავშირის დანგრევის შედეგად რამდენი რაღაცები წამონაზარდი. საბჭოური კოლაფს, ესე იგი, საბჭოთა სოციალისტური ბანაკი რა და რამდენი პატარ-პატარა ქვეყნები წარმოიშვა. სერბიაში, აი იუგოსლავია რო ქვია, ხომ? იგივე ჩეხეთში ორად გაიყო, საბჭოთა სინამდვილეში. ხდებით და წავიწამოვიდა ხალხი. და უფრო კიდე დაიშლება ეგა. მაგრამ რას აიღებენ? რა წამოვიღეთ ჩვენ ახლა დაშლის პერიოდში? ჩვენ რა წამოვიღეთ? ჩვენი დაშლა გამოწვეული რით იყო? რა, კომუნისტური იმპერიით იყო გამოწვეული ეგა? აი დავიშალეთ ჩვენ. ხო, იმ გერმანელებმა რო დაიშალა რომის იმპერია, რო დაამხო, იქ იყო ერი ვიღაცეები ყავდათ მათ, ყველა ყო ვარ იყო ველური.
რო დამოუკიდებლობა რო შეიძინეს, ერში ამუშავდა ქრისტიანული რწმენა. ვიღაცები იქნებოდნენ ესეთ, მე არ ვიცი. აი სწორედ მას გაყვა ღმერთ. ჩვენსაც თუ დავიშალეთ რუსეთზე მოშერდით, ჯო ერშია ერთი 100 კაცი არ აღმოჩნდა ქრისტეზე შეყვარებული. რო ღმერთი გამოყოლოდა მაგ ქვეყანას და მადლი მოესხა. ჩვენ პირდაპირ მივატოვეთ ერთი, შევეტენეთ გათახსირებულ ევროპას. ხო? ეგრე არ ძახიან? მოგვდლები? და ყოველი მეორე მღვდელი არის უკვე. ყოველი მეორე თუ პირველი არა, მორწმუნე. მაქვს მარტივი კითხვა. რატო იქცევა ქვეყანა? რატომ არის ასეთ დონეზე, თქვათ, უმუშევრობა? და მაშინ როდესაც მთელ რიგ რეგიონებში ჩინელები შეესია, დღედაღამე მუშაობენ. ფრანგი მუშაობს პური მოყავს საქართველოში. ერთი ორი კინკილა გერმანელიც არის. მაგრამ დიდი რაოდენობით ჩინელები და ინდოელები არიან. და ქართველი მუტროკ-მუტროკ ბიჭები დაყვებიან პარლამენტის წევრებს დამცველებად. მუტროკ 2 მეტრიანი ბიჭები. ნებისმიერ პროტოკოლით გათვალისწინებულია, ყველა მინისტრს დაყვება ამბალა-ამბალა ბიჭები. თოხი დაადებინეს და დაყვება ამას. აი ეს რა არის? და ჩინელი კიდე ჩუმად მუშაობს. დილის 5 საათიდან საღამოს 9 საათამდე დაღამებამდე. აბა გადადდა იმოგზა თუ არ. აი ეს 100 წლის მერე ناقობს არ გამოიღებს? მაგ ქვეყანაში ქართველი იქნება? არა. და არავინ არ მითხრას რომ აი რუსების ბრალია, ივანიშვილის ბრალია, მიშა სააკაშვილის ბრალია. არა მეგობრო, მე ქრისტიანი კაცი, მიშა სააკაშვილს აფესავრო დანაშაულებ. ეს არის მთელი ერის დანაშაული. განსაკუთრებით იმ გამოყოფილი ერიდან ეხლა დიდი ამბიციები რო აქვს, რომ არიქა საქართველოს გაწყამ წმინდანები ყავთ და შეტენეს ჩვეულებრივ რიგით გუშინდელ კომუნისტებში რომ წმინდანები, ის ვინც წლიკინობს წმინდანები ყავდა 30 წლის უკან, ეს იცოდი? მაშინ რო კომუნისტობდი და თუ ადრე ფეოდალური გასაყარზე კომუნისტები რომ მოდიან, მღვდლები გახდნენ პარტკომები, ეხლა პარტკომები გახდნენ მღვდლები. გაცვლა მოხდა. ძალიან ბევრი კომუნისტი მორწმუნე გახდა. უდიდესი უმრავლესობა წინწკლებში მორწმუნე. აი ეს ფსევდორწმენა არის რო ყოფავს ქვეყანას და არა ფესტივალი რო ტარდება ანაკლიაში. ვისაც უნდა ყირაზე დადგეს. რა ვერ დაუშლი მაგას. ქალს უნდა გახდა იეროს ტიტული ჯანდაბამდე ქონია. ჩახტა უნდა იეროს. რა პრობლემაა ეგა? ეგ აღელვებდა ახლა პავლეს? ის იესოს გადაგებდა. და ვინც ამას დაიჭერს, გულიც გაუნათება. მთავარი ეგ არის, მაგის სიტყვას თუ გაქანება არ ექნება თლიანად ერში, ღმერთი ჩამოწერს ეგეთერს და თლიანად ხდება ქვეყნის გაქრობა. სანამ რაღაცა ორი კინკილა კაცი არის, ანათი და ანოცი და კიდე დიდხანს ელოდება. ამიტომ ნახე რატო ელოდებოდა რომის იმპერიის დაქცევა, როდის ხდება? განაპირველ საუკუნეში 476 წელს. რას ელოდებოდა? ქრისტეს მოსვლას. მერე ქრისტეს მოსვლიდან კიდე რამდენ ხანს ელოდა? 400 წელი. დიდარს მოთმინებაი შენი ხომ? თუ მიბაძავს კაცი მოთმინებაში, ღმერთს უნდა მიბაძოს. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ეს უნდა რისხანებდეს ხომ სისულელეებს და ჩვენ კიდე ადამიანი ისეთი მოუთმენელია, ორი წუთითაც ვერ უძლებ ვერაფერს. იმ წუთში გინდა კაცხელში წვდე, გამსახურდი 1 წელი ვერ აიტანეს, მიშა სააკაშვილი 10 წელი ვერ აიტანეს. მაგრამ ღმერთი რამდენ ხანს ელოდება ამ კრეტინ საზოგადოებას? ეს არის ჩემთვის უცნაური და არ ღუპავს. ჩვენ კიდე 10 წელიწადში მიშავ დავახჩეთ, 1 წელიწადში გამსახურდია. ვახშობდი შეშევარდნაძეს, არ დაგვახშობინეს, იმიტომ რომ კაი კაცად დაგვისახეს. ივანიშვილს ვახშობთ ახლა. ხო დაიწყო დახშობა. ხედავთ? იმემეს კი არ ვიზახე, არ დავახშობთ ახლა. აი მე ვადარებ ღერს, აი ღმერთი რამდენ ხანს ელოდება და მერთან მიმართებაში არავინ მართალი არ არის. ივანიშვილთან მიმართებაში კიდე ბევრი მართალი არის. სააკაშვილთან მიმართებაში ბევრი მოსახლე მართალი არის. ედიკასთან მართალი არის. და ღმერთთან მიმართებაში იქნება კი ვინმე მართალი საქართველოს ის თელი ისტორიის მანძილზე? და რატო არ გვახშობს? იმიტომ რომ ძალიან უყვარს ყველა. ელოდება და ელოდება, მაგრამ ერთი რამე უსაზღვრო მისი მოლოდინი არ არის. ერთ ჩვენ ერთ დღეს გაასწორებს მიწასთან. აგერ ხო გისაგვანან მკვლელები, ვეღარ გაურგევიათ რა ხდება. ე მოკარგო. ივანიშვილს რო ავრალებ და სააკაშვილს. და შენ გინდა მთელი საქართველო მართლმადიდებლად თაქციო? მაშინ გადავაქციოთ ყველა მართლმადიდებლად, აიღეთ ძალაუფლება ხელში და ყველაფერი მოგვარდება. რატომ არ გინდა ძალაუფლება ხელში აიღო? არა. ძალოფლება. ერთმა ესეთი კითხვა და როცა ლაპარაკობდა ისაკაძე და ზუსტი კითხვა იყო ისე. ძალიან სწორი კითხვა დაუსვა იმან. აი თქვენ ესე ფიქრობთ, თორ თუ ესეაო, მართლა როგორ გესახებათო მართლმადიდებლობაო ძალოფლებაში რომ მოვიდესო, უფრო კარგი არ იქნებაო, მაშინ ყველაფერი მოგვარდებაო, ხო თუ მართლა ეს არის დამნაშავე რომ სათავეში ხლა ვიღაცა არამართმადიდებელი არის. აა ეს იმ წუში ნახე კითხვა რა გარი, როგორი კითხვა იყო? იცი როგორ ზუსტად მიხვდა რომ აქ პასუხი თუ გაეცა ისეთი თავდა
არა, ეკლესია ჩვენ უბრალოდ სახელმწიფო საათ არ შეიძლება, ჩვენ გვერდიდან უნდა ვიყოთ სულ და უნდა თანაუგრძნოთ და ვლოცულობთ მთავრობაზე და მერე ჩვენ ლოცვას რა ფელფასი არ აქვს? რას ლოცულობ? ლოცვა ჩემთვის არის, როცა ლოცულობ, მართლა უნდა გამოსწორდეს ის მთავრობის ისენი. კეთილი და პატიოსანი. სამღვდელოება და სასულიერო პირები არ უნდა იყოს სეკულარული მასში, მაგრამ შენ თუ სწორად ახარ ღმერთთან, შენი ლოცვა შესმენილია და ივანიშვილის არ დაუშვებს იმ სისულელებს, რაც სულელებს ხდება, ხომ? აი ესეთი უკვე კითხვის დამსმელს ამდენი ცოდნა არ ქონდა. კაც რომ ყველა იმაში მოამწყდიო, ამ სიტყვის კარგი გაგებით რომ გაუნათო თავი, ცოტა იმაზე მეტი უნდა გესმოდეს. არა და კითხვა კარგი იყო, მაგრამ პასუხი უკვე მამაძაღლური, დიალექტიკური იყო პასუხი. ვლოცულობთ და ჩვენ იცი რა არ ვერევით, არ გამოვდივართ ჩვენ. ჩვენ გვინდა ჩვენ ლოცვას აფელფასი არ აქვს. შესმენილი არ არის არცეთი პარლამენტარის მიერ. რასაც უნდა დიმასაკეთებენ. ხო უნდა დაგაფიქროს ამან. ესე იგი ძალა არ აქვს. ესე იგი სწორი დამოკიდებულება ღმერთთან, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ღმერთით ხდება ყველაფერი. ის რაც ხდება ეხლა მართლმადებელი ვერ ხედავს საქართველოს, ეს ღმერთით ნებით არის. აბა ვის ნებით არის? თქვა ღმერთის ნებით არის სააკაშვილი. ღმერთის ნებით მოვიდა ივანიშვილი. ღმერთის ნებით არის რომ უამრავმა მეებმა მასხრათა იგდო მოსახლეობა, სულ ყველაფერი თვითონ დაინიშნა, ხალხი გადაყარა. ეს ხო ღმერთი ამას მართლმადებელი კი ვერ ხდებას. აი რა განსხვავება არის მართლმადებელი დოქტრინასა, არასწორი ურთიერთობა ღმერთთან და სწორი ურთიერთობა. აი განსხვავება, სწორი ურთიერთობა როცა ღმერთთან ეთყობა ქვეყანას, ეთყობა ერს, ეთყობა ოჯახს, ეთყობა ერთ კაცს. და არასწორი ურთიერთობა ესეც ეთყობა. ამიტომ ყველა ნუ იმართლებს მართლმადებელ თავს, რომ ესენი არიან წმინდანები და ყველა გათახსირებულები. აი წმინდანი არის 100 მღვდელი და ქვეყანა გვემხობა თავზე, კაცო. არ გამაგიჟოთ. არ ახსოვს ეს ადგილი, მე 12 თავი და მე 19 თავი შესახმედან დაბადება რო ქვია. არიციან ეს ადგილები, აბრაამის, სოდომ გომორის ამბავი ხო? იწება მე 12 ეგ თავი. აბრაამის ისტორიაში არის ეგ მოქცეული, ხო გახსოვთ? 19 თავი. ეს არავის არ ახსოვს. ეტყობა არ ახსოვთ, არიციან. ან ესეთ ადგილებს ისინი არაფრად არ აგდებენ. იმიტომ ეს ხალხიც შევარდა ამ ეკლესიაში. ძალაუფლებას გააცელეს და ეხლა ძალაუფლებას საშიშროება უდგას, არ დავკარგოთ ძალაუფლება, თუ მრევლი დავკარგეთ, დავემსგავსებით საბჭოთა პერიოდს, სადაც მღვდელი დომინოს თამაშობდა. ახლა კი ხარობს, მრევლს გადახედავს, გადმოხედავს, პატივისცემით ეპყრობიან, შიშით ეპყრობიან, მაშინ ეგრე არ უყურებდნენ. აი რა აშინებთ ამას? ამათ არ აშინებთ ის, რომ მოსახლეობას არასწორი ურთიერთობა აქვს ღმერთთან. და ეს რო დაინახო, შენ თავიც უნდა დაინახო, რამდენად სწორი ურთიერთობა გაქვს ღმერთთან. ამიტომ იძახი, მართლმადლობა ეს არასწორი ურთიერთობა ღმერთთან, კათოლიციზმი არასწორი ურთიერთობა ღმერთთან. პროტესტი კიდე ნიშნავს, სიტყვა საიდან არის პროტესტი? პირობითია, ხო ეგ? კათოლიკური ეკლესიის პროტესტი იყო კათოლიკური ეკლესიის მიმართ მე-14 საუკუნეში. იმიტომ რომ კათოლიკებმა ისეთი რამე გააკეთეს, მისი ისტორია არის სირცხვილი რა, ვინ სიტყვის კათოლიკე ვარო. სირცხვილი, აი რატო უნდა იყოს რიგითი პიროვნება კათოლიკე ჩემთვის გაუგებარია? არაფერი არ იცის მან. კათოლიკებად რო იძახიან, არც ახალ კათოლიკე. ეს იარლიკი რატო მეიკარი? ხო, იარლიკიც კი სირცხვილი. არ გავაკრიტიკებ, მაგრამ რა გააკეთა და კათოლიკე? გადახედეთ ისტორიას რა. ჩე რა სულელური დოქტრინა არის, რომ ქრისტესთან ვერ უნდა მიხვიდე, იმიტომ რომ ქრისტე ღმერთი არის. ამიტომ ჩვენ შუამოვლად მარიამი გვყავს, კათოლიკები ეს იძახიან, დედას უნდა ვთხოვოთ, დედა შვილს ეტყვის და მერე იქნება ლოცვა. ამიტომ არის მარიამის კულტი კათოლიციზმში, ასევე მართლმადიდებლობაში. ქრისტე არა, ქრისტესთან არა, ეს ჩვენ ვერ მივალთ მასთან, ცოდვილები ვართ. ისე ეს დედა არის ახლოს ქრისტესთან, ჩვენ დედასთან მივიდეთ მარიამთან და მარიამის თხოვს და მარიამის ლოცვით გა. რამე წინსულ აქ იტალიას? მთელი იტალიის ისტორია ეს რა არის? სისხლის ღვრის ისტორია, სირცხვლი. კათოლიკები არ არიან ეგენი მოყოლებული 1057 წლიდან? კათოლიკები სიტყვა განშტოება წავიდა? აბა ვინეშმაკები არიან? იქიდან მოყოლებული იტალიის ისტორია. ეხლა იტალიელი მაფიოზი სისხლო რო კლავს, თან დგას, თან ჯარს იწერს. ეს რა რელიგიაა ხახნო? რა უბედურებაა ესა? რას გავს იტალია? რას გავს ესპანეთი? აი არ სახეზე არის მაგათი რელიგია. არასწორი დამოკიდებულება. მთელ პლანეტას როცა შევა იმ ფაზაში, რომ მთლიანად მოსახლეობას არასწორი ექნება დამოკიდებულება. რა მოხდება? აღწერილი არის აპოკალიფსი. მერვე თავიდან მე-19-ს ჩათვლით. გთხოვთ, წაიგითხოთ, თუ არაფერს ვერ გაიგებთ, ეგ თქვენი პრობლემა არის. და ვისაც ეს ზღაპარი გონია, ესეც მისი პრობლემაა. იმიტომ რომ იმდენად დაარღვია მისმა ცნობიერებამ რეალიზმსა და ზღაპრებს შორის ურთიერთობა, რომ სინამდვილეს აღიქვამ ზღაპრად, რეალობას კი პირიქით. რეალობას ეს ეგ ზღაპრად აღგონა, ზღაპარს კიდე რეალობად.
ასე რომ კათოლიციზმი ხმა არ უნდა მოიყოს და მართლმადიდებლობაზე მოდი არ ვილაპარაკოთ რა ხა კათოლიციზმი მართლმადიდებლობა ეს არის რაღაცა პროვინციული რელიგია ბოლომდე რო ვერ განთავისუფლდნენ ამ წარმართული რელიგიის შერეული მკითხავებთან ჭიბავები აი მკვრები სიყვარული მე რაღაც სულიერული საიცი სიცოცხლეში აგინებენ კაცო მოკვდება და ყველა წმინდანი არის ეროსი კი წარის ვეღარავი და გამოვარდნენ ყველა სიყვარულს მტკიცებს ასე იყო შევარნაძე გამოცვიდნენ და ახლა აინც ასე თუ ისე აი არ უნდა ვთქვა ცუდი გარდაცვლილი არ შეიძლება ვინ გითხრათ ეგა საწერია ბიბლიაში რომ რო გარდაიცვლება კაცი რაც არ უნდა ვიგინდა რა იყოს არ უნდა ვთქვა რა ვიგინდა რა იყო და რა ამით რა მე ცოდოს ჩავდგა ფეხს რა არ უწოდო შავს შავი და თეთრი რატომ არ უნდა ვთქვა შევარნაძეზე რომ ვიგინდა რა იყო ან რომელიმე ვიღაცა ვინც გარდაიცვლა რა შვაში ეგა რატომ უნდა გავჩერდე და უნდა ვთქვა კაი და ქრისტე მაგივასავლა ჩვენ აი ნახეთ წარმართული რელიგია, გარდაცვლილი კაცი, სიცოცხლეში აგინე და რო გარდაიცვლება აღარ შეაგინო. მე გეტყვი, რატომ მართლმადიდებლობაში? აპრიორი მართლმადიდებლური დოქტრინაში გარდაცვლილი კაცი ღვთელი რო გააპატიოსნებს, მიდის უკვე სათასასუფეში და იმის გინება არის ცოტვა. და ბერმა შეიძლება არც იცოდეს. ამიტომ ეს უკვე კრეხელობა ღვთელის მიმართ. ის მკვდარი ღვთელმა გააპატიოსნა და შენ რო აგინებ უკვე, არ არის სწორე. ის უკვე წავიდა იქით, გავაპატიოსეთ, გაუშვით. და აქით სანამ ცოცხალი იყო აგინე რამდენიც კიდა თავად ეს მგვდელიც აგინებდა მაგრამ როცა უკვე წესი აუგო თავისი სიტყვით უკვე აღარ ეგების გინება რამე თუ სათასასუფეველში აღმერთან არის გჯერათ მაგის აი ზღაპარი ქართველო მეგობრებო ნაური იმით ხასიათება მგვდელი და თან ახლა ოჯახის შექმნა და შვილებს რო გაიჩენს მართლმადიდებელი კაცი რომ აბორტი არ უნდა გაუკეთოს ცოლს და რამდენჯერაც სქესობრივი კავშირს დაამყარეს იმდენ შვილი უნდა გაჩნდეს ასია ხო მართლმადიდებელი დოქტრინის თანახმად ა ვერ წარმოვიდგენი ახლა მგვდელი პრეზერვატივს ვიკეთებდეს და ცოლთან შემიდიოდეს ეს ჩემთვის ძალიან გაუგებარი არის ამიტომ მეგონი რასაკეთებენ სექსუალური კავშირი ნიშნავს ბავშვის გაჩენას გაჩდება 6 ბავშვი და მაგათ დოქტრინის თანახმად ცოლს აღარ უნდა გაეკარონ იმიტომ რომ დაორსულდება ვიდრე 45 წლამდე 50 წლამდე ზოგს იშვიათი გამონაკლისი მაშინაც უჩდება ხალხი ალაპარაკ. ესე რა გამოდის თუ ახალგაზრდა ხალხს მოიყვანს მოგდელი ეტაკება პირველ ხამად გააურსულა ერთხელ ეტაკა მეორე დააურსულა მეორე აბორტი არა 6 გავიდა წლები 20 წელი კიდე ეტაკება და გააჩენს 30 შეუძლია 20 და 30 ქალმა გააჩინოს მაგრამ ის ქალ-ქალეთ აღარ ივარგებს რას უნდა აკეთებდეს მართლმადიდებელი თუ იქ გულწრფელი მართლმადიდებელია ის აღარ უნდა ეკარებოდეს სექსუალურად აბა რას აკეთებს ანანიზმს თუ ეწევა, ეგეც არ შეიძლება ბიბლიის თანახმად. პრეზერვატივში თუ მოხდება კოიტიუსი და შესაბამისად ეაკულაცია, ესეც ცოდვა მართლმადიდებელი დოქტრინის თანახმად. საინტერესოა მაგათ რა თეორია აქვს თამაზე. აი რატომ არის კიდე მართლმადიდებლობა კიდე ბორკილები რა ადამიანური აი რეალიზაციის. ამიტომ უჯანყდება ყველა ამ რელიგიას. აი ქრისტიანობა არის სრული თავისუფლება ღმერთის ფიზიოლოგიაში, ყველაფერში, როცა შენ ყავს, შენ იმას და მე აბორზე ქრისტიანობა არ არის ესეთი მკაცრი როგორც კათოლიციზმი და როგორც მართლმადიდებელი. ის შენ გაძლევს იმას, რაც გინდა გააკეთე. ამით შენ არ ჯოჯოხეთში შეხვალ. ეს არ არის სამოთხესის და ჯოჯოხის შესასვლელი აქტი, რომ შენ რაღაც მიზეზების და გამო შეწყვიტე ორსულობა. და განსაკუთრებით პირველ ფაზაზე, ხლა 8 და 9 თვეები ჯერ იშვიათია ვინმე მე გააკეთოს. თუ თქვათ რეგვენი არ არის. ხო და აი ესეთი გამუდმებული არიქაო და იმის შიშით რომ მე აბორტი არ გავაკეთო შვილები ვაჩინო და მაინტერესებს ღვდელი ახლა რა საკეთებს ხუთი შვილის მე რა საპირებ ქალი რო არის 20 წელს 25 წელს და 30 წელს აი რა საპირებ არ დაურსულდება როგორი სუროგატული ხერხებით მიდიხარ სექსუალურ იმასში იმიტომ რომ თუ არ მოხდა სექსუალური ვნებების სრული რეალიზაცია მაშინ ისე მართლმადიდებლური შეხედულების თანახმად ეს ცოდვაც აირეკლება ცოდვა რატომ არ არის მაგალითად პრეზერვატივით ცოლთან მისვლა. მეტყვის რომ სიცოცხლე ჯერ არის. შენ რა იცი სიცოცხლე როდის არის? რომელმა გველმა გაიგო სიცოცხლე სული როდის შედის? სპერმიდან არის თუ საშოში არის? თუ ორი თვის არის თუ სამი თვის არის? ეს ხო არავინ არ იცის ღმერთის გარდა. აბსოლუტურად არავინ არ იცის ეგ. ვერან ვერ მეტყვის ახლა. ვერამე ჩვენ ჯერ კიდე წემაზებსის მთელი მეცნიერება. საიდან იცი ეგ? ასევე თუ ერთი კვირისა აბორის გაკეთება არ შეიძლება, იმიტომ რომ უკვე ის სულიაო. მე ასე შემიძლია ვთქვა რომ სპერმაც იგივე პოტენციური სულია. და იმის გადაყურაც ბიბლიაში როგორ დაამთავრა ონანმა იცით თავი შესაქმედან ხო 38-ე თავი 39-ე 39 ბიბლიისა იუდას შვილები ერთ-ერთი ონანი ის ხომ სქესობრივ კავშირს არ ამყარებდა იმის გამო რომ შვილი არ გაჩენილიყო ესე იგი აბორტი იყო ეგა ხო კლავდა იმ თესლს ასე რომ ეს საკითხები ახლა მოვწყვიტოთ ბიბლიურ კონტექსტებს და ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენ სასარგებლოდ სწორი არ არის ამიტომ ესე დაკაბალება
დააკაბალო ის ადამ. მაინტერესებს მღვდლების ცოლები ცილაპარაკოს რა. ჩვენ ვეცნობთ ყველა პარლამენტარის ცოლს, ყველა მინისტრის ცოლს ტელევიზორში, მაგრამ თქვენ მინმე თუ გინახეთ მღვდელი, გავიცნოთ მის ცოლშვილი. კარგი არ იქნება ხოლმე ცოლსაც ინტერვიუ ჩამოვარდოთ, ეს როგორი რა ტიპი არის, რა შვილები ყავს. მღვდელი მივიყვანოთ ეკრანზე. საერთოდ რომელიმე მღვდლის ცოლს თუ იცნობთ თქვენ? ან შვილებს იცით? პირადულად შეიძლება ვინმე მიცვალოს, მაგრამ საზოგადოება არ იცნობს. რატომ არიან თითქოს ეს იცი რა არის ისეთნაირად შემოსული საზოგადოებაში მღვდლებს ცოლშვილი არ აყავს. დიახაც ყავს ცოლშვილები და მაინტერესებს მათი ინტერესები. ცოლის ინტერესი მაინტერესებს. სექსუალურად იგი რეალიზირდება თუ არა ქმართან? უყვარს თუ არა ქმარი? მოწონს თუ არა მისი მართლმადიდებლური შეხედულებები? რა კარგია რა ისე? მე აქ მაკომპლექსო ხარ და შენ კიდე შენიანებ თავისუფლება მიცე. ამიტომ იძახ ეს თვალსმაგცური რელიგია, რომელიც უფრო სახელმწიფოსთვის არის. მხარდამხარ იყვება მას და ამაგრებს ყოველთვის სახელმწიფო პოლიტიკას და დღესაც ჩუჩელები ვითრო არიან და ვითომ ახტნენ ანტიდისკრიმინაციული და მაინც მიაღებინეს ხმა ვერავინ რა მოიყო. რატო არა გამოიყვანა 250,000 კაცი? რატო გამოიყვანე და გადააფიქრებინე? რატომ იყო ზემოდან გაჩერდით? და 1-2 კაციც უნდა ყირაობდეს. როგორც პარლამენტში 1-2 კაცი საჭიროა ყირაობდეს. ყოველთვის არის ესეთი კაცი პარლამენტში. ხო, ყავდა ჯონდი ბახათურია, მიშა სააკაშვილი. ეხლა წყავთ ერთი თქვა საკრებულოში ალეკო ელისაშვილი. ამის ყაყანით ეხლა რა მეგამოვა? ამიტომ დემოკრატია ერთი კაცი მოყაყანე უნდა ყავდეს. იყაყანოს, იყაყანოს, ხალხს გული მოაფხანინოთ. ამიტომ არაფერი ამისი ყაყანი არ გავა. იმიტომ რომ ხმათა უმრავლესობით კენს დააყენებენ ყარაზე, სულ ყველა მიცეს ხმას, ალეკო ელისაშვილი არა. ესე იქნება 4 წელიწადია და დააგროვებს უსა გამომამატეთან. ამას თუ ალეკო ელისაშვილი ხდება, ყოფილი დებილი. რო ხედავ რომ შენი არაფერი არ გადის, აიღე მანდატი, დადე და კაცი იქნები, კაცური. და წმენაში მაინც მაგარი იქნები, რომ შენ რაღაცა გინოდა ხალხზე, ვერაფერს ვერ აკეთებ. პოპულისტური გამოხტომები გინდა, ველოსიპედით ხალხმა იაროს. შენი არე ველოსიპედით. შენ არა იყო ისა. იქ ხალხი შევიდა იმისათვის, რომ ველოსიპედები კი არ უნდა იაროს, ჯიპების გულისთვის შევიდა, მანუჩარმა ჩაიძე და მანუჩარმა ჩაიძეს რომ გვერდზე დაუჭდები, უკვე ალეკო ელისაშვილი, იქ უკვე დაბალი დონეა. რაღა დროს მანუჩარმა ჩაიძეს ჯდომარი საკრობილოში კაცო 70 წლის კაცი, მაგისთვის პენსია არ არის. საბჭოთა ის ხობ თალა და ჭამა ხორცები. 4 მარკის ვოლგები ხომ სულ ცოტა 10 აქვს გაყიდული. ხო შენათ მოიწყო ცხოვრება, იგრიელა საბჭოთა კავშირში, საბჭოთა იდეოლოგია სპორტის სახით, ხო გაიტანა ავანგარდი. ეხლა ედიკას ხო დაუჯდა ზვიად გამსახურდიას მერე. აი ეხლა კიდე საკრებულოში შევიდა. ამასთან ზის ელისაშვილი და ატყვევს მოსახლეობას, რომ პატიოსანი ადამიანია. პატიოსანი ადამიანი ეგეთ ხალხში არიჯდება, მაგრამ შენი არაფერი არ გადის. პატიოსანი ადამიანი სიტყვა რო არ ფასობს, იმ საკრებულოდან უნდა წამოხვიდე. სამი შეგონების მერე არ მიიღებენ, მიატოვე და წამოთი. არაკეთებს ელისაშვილი მაგას. და ჯონდი ბაღათურაც გახსოვთ რომ შევიდა იქა? ხო, ერთი კაცის პარტიით რო გაერთიანდა ბლოკ შევარდა იქა და შვები რო არ შევიდნენ და დაჭდა და ისინი ყაყანობდა და ყაყანობდა. რას მიაღწია მაგით? ხო, კარგად მოჭიმა 4 წელი. ძალიან მაღალ დონეზე ხო მოჭიმა? ახლა ხასეტენება და ხო მოატყვა ხალხი რომ ვითომ ერთი ისაყავს, ხო, რატო უშვებს? აი ესეთ ადამიანებს პარლამენტში დავრობის თავები, იმიტომ რომ დემოკრატია. 1-2 კაცი ანუც ყავდეს. ვიღაცამ ხომ უნდა თქვას რომ არა. აი მართლმადიდებლობის სად ჩანს რა, რომ აი მართლმადიდებელი რომელიც ვითომ ერზის მოძღრათ მოგვევლი. დღეს ერის დამცველებად საქართველოსში გვემგვევლინება. ეკლესია, თან დედა. რატომღაც დედა ეკლესია, мама ღმერთი არის და ეკლესია დედა არის. და ესენი შვილები არიან. რა რომელ ღვდელს ეტყობა რომ შვილია? ჯდომის მანერაში ეტყობათ, საუბარში თუ ჟესტიკულაციაში ესე. შვილი კი არა, ყველა არის, თვითონ არიან ესენი მამები. რა შვილები ეგენი არიან? არავის არ დავახჩობ მე, უბრალოდ ვინ არის ინატრებს ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც მისი პიროვნება არის ბედნიერი. მითხარით, რომელი დებილი უნდა იყოს ის კაცი, ვინც ამას არ ინატრებს. ყველა ნატრულობს ისეთ ქვეყანას, რომ ელემენტარულად ყველა ადამიანი იყოს კარგად. და რატომ უნდა ვიყოთ ახლა ოპოზიციაში, კრიჭაში, როცა ქვეყანა კარგი არის, თქვა საქართველო. რატო დაინტერესებული მე არა ვარ უფრო. იმიტომ რომ ამის სიკეთე მეც ვეზიარებ. მაგრამ მართლმადიდებლობის გადამკიდე ქვეყანა, აგერ 1400 წელზე მართლმადიდებლობას ვერ გაცდა ესა, მაგრამ მოიყვანა მარქსიზმი. მაგან მოიყვანა გამსახურდია, მაგან მოიყვანა შევარდნაძე, მაგან მოიყვანა ივანიშვილი, მაგან მოიყვანა მიშა სააკაშვილი. ყველასთან შეიძლება ითანამეროს, ხოლო მხოლოდ ერთი ყაი სიტყვა, ვლოცულობთ. მიშაზე ხო ვილოცე? არაფერი გამოვით. 10 წელი მოჭიმა მიშამ. ამათი ლოცვით დიდხანს იყო. ეხლა ლოცულობენ ივანიშვილზე. ეგაც მოჭიმას 10 წელიწადს. და ხალხი კიდე გმინავს. მოხდლები ამასობაში კარგად არიან. მაგათი თავკაცი სად არის? კაცმა არის ის ცოცხალი აქვს, ტარია. რაღაცა დაივიწყეს შიოლაშვილი. რა ოყნებს იკეთებს, არ ვიცით. რაჯდება მისი ოყანები, ეგეც არ ვიცით. გაუბედურებულ ხალხს ელემენტა შვილი უკვდება, სარეცესე წამალი არ აქვს, ეს კიდე თეთელი ამალით გააცილეს, უთავოდ დარჩა სულიერი ქვეყანა, ხო?
რა მდგომარეობაა, იცი გული გაგისკდება კაცო, რომ გამოდის და წვეროსანი რო მოძღვა, შავ რაზმელები გვიწოდესო. შავ რაზმელს გიწოდებს, მაგრამ იმის პურსაჭამ, იმის გადმორიცხულფულები, იმან იცის რომ ჩემ ვიგინ დაარახარ. თორე ეგეთი მართმადებელი ყველა არის რა, ისეც ვინც ფესტივალებზე დადის, ის მართმადებელი მგდელი ყავს ყველას. ყველა აი ყველა ახალგაზრდას მამაოყავს, ეს მოდაში არის და ვეღარ გავიგე კაცო, შენ ვის არიგებ, მე ვერ გავიგე. შენთან დადის ეს მრევლი და რა სასწაული ამის თანას. ესე არ ყოფილა შენზე დამოკიდებული. ღმერთზე ყოფილა. ხო და ღმერთი მარო სასწაული გამოიღოს. სწორი დამოკიდებულება შენ მაინც უნდა კონდეს ერთ კაცს რომ ეს გადაცე. ასე კიდე იმ აზრს ვარ რომ საქართველოში არასწორი ურთიერთობა მოსახლეობისა ღუპავს. არასწორი ურთიერთობა რო აქ ღმერთთან მოსახლეობას და არაპირიქით. სწორი ურთიერთობა ვისაცა აქვს. საჭირო არ არის 3 მილიონს კონდეს. არ არის ავალდებულო 3, მაგას რაჯობია, მაგრამ ეგეთი რამე უტოპია არის. 3 მილიონს ახლა ისრაელში არ ქონია ურთიერთობა სწორი. უდაბნოში მიუყვება მოსე და იქ 3 მილიონი კი არის, რა ვიცი, 2 მილიონი ახევარი იყო იქიდან. ალბათ მოსე იყო და ისეც ბოლოს ისე გაიყვანეს, კინაღამ გისაგავდა კაცი, რევი გააკეთა, ხო? მაგრამ აინც ღმერთი მიყვებოდა ამათ რა. ხო და არ არის ავალდებულო 3 მილიონი იყოს. 100 კაციც იყოს, ა 200. მაინც მადლი გვექნება. ამათ პრეტენზია აქვს დედა ეკლესია და ბაბუა ის მერთი და პაპის პაპა ღმერთი ვითომ ეხლა რა მეიწოდეს ეხლა დაიჭირეს დიალექტიკური მატერიალიზმის მაგვრად საგანი და დაიჭირეს ციტატები ძველ ბიბლია რაღაცა და უადგილო ადგილზე მოიტანენ ადგილს და მთავარი ყველას ავიწყდება და არწმუნებული ხარ ეს სწორია ავგუსტინე დაფიქრდა ამ საკითხზე და მარტინ ლუთერი რომელიც მღვდლობიდან დაიწყო მაგრამ ბერობიდან დაფიქრდა რომ ეს სწორია რასაც ვაკეთებ ესაა სწორი ურთიერთობა ღმერთანო არაო და აქიდან რომ გამოდის უპირისპირდება კათოლიციზმს. ის ხო კათოლიკური სივრცეში დაიბადა მარტინ ლუთერი. კათოლიკე იყო, ხო? პირველად ის კათოლიკე იყო. კათოლიკურ ეკლესიაში იყო, ლოცულობდა მაგალზე. დაფიქრდა რა და როგორ დაეხმარა ღმერთი. ხო ხედავ რა გააკეთა მაგან. აი თუ ღმერთის ძალა არ არის. მარტინ ლუთერმა კი არ გააკეთა იქ. როგორც პავლე მოაბრუნა, ისე მარტინ ლუთერი გამოყენებული იქნა ღმერთის მიერ და მოხდა რა რეფორმაციის ხანა. კათოლიციზმი დაჩუტეს და აქიდან წავიდა დასავლეთის აფეთქება, ეკონომიკა, მეცნიერება. Ну, მე ფაზებიც ხომ მიდის ახლა, არ დავაბრალოთ, არის ფაზები, რომელიც მე ცივდება, თაობა მოდის და ივიწყებენ. მაგრამ ხო იყო აღორძინება, აყვავება ყველა სფეროში. დაწყებული ესთეტიკა, ხელოვნება, ყველა ფერში. და ბიბლი ბოლოს და ბოლოს ბიბლია მშობლიურ ენაზე ყველას დაურიგეს. რამხელა რამე იყო კათოლიკებს გამოსტაცეს ბიბლია და დაურიგეს ყველას. ყველას წერაკითხვა ვინც ისწავლა და იკითხე რა სახში ეს ბიბლია. კაცილებით უკეთესია ხომ ეს? ჩვენთან ისე მღდელს გადააბარებულია ყველაფერი, მორალის მასალებელიც ეს არის, ეკონომიკისაც ეს არის, მეცნიერებაც ამან იცის, ამან ისეც იცის, როდის გაწყინება საქართველოს და როდის მთელ მსოფლიო კუბში დაიწება და მართლმადიდებლობა, თან მართლმადიდებლებთან მანდამაინც ქართველები არის მართალი. ეს ახლა სისულელი არ არის. რატომაც ქართველი მართლმადიდებლები არიან ყველაზე მაგა, იმიტომ თან ნაკურთხი ქვეყანა, აი წილად ეს ხვთა ეს რატომაც მარიამს. საქართველოს თურმე არის კუთვნილება მარიამის. ახლა ესე ბოდვები ახლა კარგით რა. აი ეს ბოდვებია რო უყავს ქვეყანას და არა ივანიშვილი და სააკაშვილი. იმიტომ რომ ივანიშვილი წავა ისევ სხვა მოვა მაგნაირი. თუ წავიდა მიშა გამოიცვალა რა მე ხალხო. არც გამოიცვლება არა. როგორ აი ღვთელმა ეგ არიწოდეს? მაშინ შენ არა ხარ ქრისტიანი. ესე სულიერმა მოღვაწემ არიცის რატო ხდება ეგა? რა სულიერი ხარ შენ? აი დაიღლიავეს ჩინები იქა და სინოდი და აი მიწები და ეკლესიები მრევლი უბნებში განაწესეს, არის კონკურენცია და საწყალის აბასნაირი ხალხი იცი რა, შენ წადი სოფელში იქა. წავიდა შეშაკაძე სოფელში. ავტორიტეტული ახალგაზრდა დატოვე ქალაქში. ფეხზე დადგეს ჯერ. შენ ყველაფერი გაქვს, შენ უნდა წახვიდე სოფელში. მიყურებულ სოფელში საკაძე უნდა წავიდეს. და საბასნაირი ახალგაზრდა ჩააბარე თბილისი ხო? გაატაყარეს ხალხი, გადაყრილი არის საზღვარგარეთ და ამას არ ამელაპარაკობს. გააყოლეს მღვდლები და არ იქა იქ იცი რა. დამპალ დასავლეთში მიდიან სამუშაოდ და იქ სული არ არის და მღვდელი გააყოლეს. რამდენი წინააღმდეგობა ესე რა. აი მართლმადიდებლობა როგორ შეიძლება? ჩვენ არ ვიცით. ეს უკ მარტო ღმერთი თუ ინებებს მაგის შეცვლას და იმაზია და მე არ ვიცი. ერთი კი ვიცი რა რაც დღეს ხდება ეს არ არის იმის ბრალი რომ საივანიშვილი არის მინისტრების ცოლა. არაფერი არ გამოხა მინისტერი, გინდა ცვალე, გინდა არ ცვალე. არაფერი. აი თითქოს აი გულის გასახეთქვათ, ესე იგი, ისეთ ქმედებას აქვს ადგილი მთავრობის მხრიდან რომ აცმალავენ. აი პრემიები გამოიჭერა თქვენს. აი ეს არის გულის ხეთქვა. აი ეს ხო ღმერთის ხელი უძრევია ხო? აი მოსახლეობამ ვერ ისწავლა ჭკუა. ესე იგი, ნახე 80000 პრემიას გამოიჭერს ტიპი და გეუბნება. მე ეს გამოიწერე. შენ კიდე 100 ლარი. ადრე მალავდნენ მაინც ხო? და ეს ახლა აგინებს მოსახლეობა მაინც თავისას აკეთებენ ისინი. ვისი ბრალია ესა? და გამოა ტიპი და იცი რა, შეგიკერავს. არა, ესე არ არის, არა, ესე კი არა, ისია. არ არის რისხვა ღმერთისა? აი ეს მაგალითები ახლა
ყველაფერი არის ჩემს სასარგებლოდ, რასაც ვლაპარაკობ. ბიბლია გვეუბნება, როდესაც სწორი ურთიერთობა აქვს ინდივიდუალურად პიროვნებას, მოსახლეობას ღმერთთან, ის ღმერთი მადლს ფენს ამას. რაღაცაში უნდა იყოს მართალი. ბოლობოლო, აი ა ღმერთი მორალში მაინც იყავი მაგარი რა. ე მორალში და თუ არ არის არც მგდელი მართალი. რამდენი მგდელი იქნება? სულთან მორალში როზის და მართლაც კეთილ სინდისიერი ზნეობრივი არის. რამდენი, აი რამდენი იქნება? აი ალბათ ისეთი მგდელი გიჟად. ახლა აი ყველა ზნეობრივი ნორმებს ასრულებს ნებისმიერი მგდელი მანდა? და აქ აშენებენ მრევლს რა. არიქა ის რაღაცა ხდება იქ ანაკლიაში და იქ უნდა წავიდეთ ახლა და პროტესტი გარე. რანაირად ვარსარიძახი არაფელზე. ქვეყანაში შემოუში ჩინელები მუშაობენ ისენი და შენ აღა მგდლობი დგინა და დაარჩინო ქვეყანა. კარგით ერთი რა. მაგ დაპყრობილია რუკო საქართველოს, დაპყრობილია რა. მაგას ვერ ხვდებიან. ბრისხანებს ღმერთი ჩვენზე და მართლმადიდებლობას თუ ხვალ გამოვლენ ტიპები და პავლესავით მობრუნდებიან და აიხთიან მაგ ანაფორებს და იტყვიან რომ საერთოდ საქართველოსში თუ მონანეება ჭირდება, ვინმე სამღვდელობა ჭირდება. აი დიდი აქტი მოხდება ამით, მთელი მღვდლები გამოვიდეს მთელი პატრიარქით და თქვან რომ აი არასწორი ურთიერთობა გაქვს ღმერთთან. აი რომ დაიღრიალონ. ერთსაც ეშველება თუ მაგათ ქართველები უყვართ ეს უნდა გააკეთონ. შეკეტილა ნიკა და რასაც აკეთებენ არავინარიცის რამდენი აქვს მგდელს ხელფასი დღესაც არავინარიცის როგორ ნაწილდება ფულები რა მეურნეობას ეწევიან რა საქმიანობენ აკაციშვილმა არიცის ეს არის რაღაცა საიდუმლო მასონური ორგანიზაცია რა და დაირქვეს მორწმუნეები მორწმუნე არა ის ახალ გუშინდელი კომუნისტი მორწმუნე არ გამომივიდა აქ ამოათაყვანეს ახალგაზრდები ციკა და შეყარეს იქა სამსახურებსაც აღარ აძლევენ იცით ორ კაცედაც არის ბევრი რამე დამოკიდებული და თქვენ არის ხალხზეც არის ბევრი რამე დამოკიდებული სიცრუე არ არის და რაღაც ერთგვარი გასწორება მე ღმერთი შეაჩერებს ამ რისხვას ახლა მართლაც კატასტროფული მდგომარეობაა და უფრო მიდის ეს კატასტროფა ამას ყველა აფიქსირებს და საშველი არ არის რა უცნაურია ხო ყველა თითქმის აფიქსირებს და საშველიც თითქოს მოძებნეს აი მიშა გადააყენეს გადმოაყენეს აგერ პარლამენტი გამოცვალეს რაღაცა შვები აღარ იციან რა ქნან მაინც არ მიდის არაფერი აი კვარტეტს მაგონებს ეგ ის არა საქართველოს მდგომარეობა. სხვადასხვა ცხოველები შეიკრიბა და გადაწყვიტეს კვარტეტის დაკვრა. ხო გახსოვთ ალო ხო და იქ მარტიშკაიაჩკი კიდე. კვარტეტი და მარტიშკაიაჩკია ეს კრილოვის ისენი ახლა ეზოპედან არის აღებული. აი ზუსტად მორთმულია საქართველოს ახლა. მუსიკა არ მიდის რა, იმიტომ რომ რაც არ უნდა გადაჯდე, გადმოჯდე. მე რე ხო გახსოვთ ისენი რასაკეთებენ, ადგილებს იცვლიან, ინსტრუმენტებს იცვლიან და იქ მე ხო იტყვის ერთი რომ როგორი ადგილებიც არ უნდა გამოცვალოთო, თქვენ მუსიკოსებად არ ვარ გიხართო რა, იმიტომ რომ არ ახართ მუსიკოსები. კუია სასწაული იგავი არის და როგორი ახთა საქართველოს. ამიტომ უნდა გაამაგროს თავისი ყოფიერება, თავისი ამ ბოდვებით. და ეს ბოდვებია პურს რვაჭმევს მაგას. ეგენი ხო იცი, თუ მართლმადიდებელი არ ხარ, რაღაცა იერლიკი უნდა მოგაკერონ. ან იეღოველი ხარ, ან ბაპტისტი ხარ, რაღაცა ეშმაკი ხარ. მოკლედ მართლმადიდებლური დოქტრინა თუ არ აქვს თავში და აი ესეთი ეთიკა და შეხედულება რიტუალებზე, ყველაფერი სხვა ხარ. ერეტიკოსი ხარ. უცნაურია ქრისტეს გადაგებდეს კაცი მან სიყვარულს, პირველი მაგად გამოიკიდებიან ხელჯოხით. ეგ ეგ ხალხი ვიცი ვინც არიან რა. კარგად ვიცნობ მაგათ ჯიშს და მოდგამას. მაგიტომ არის რომ მე მაგათი ყოველთვის დაუნდობელი ის ვიქნები რა, ამხილებელი და კაცულ ხმასაც ვერ იღებს. არცად მოგდერ ჩემზე არაფერი არ გთქვია რა. და ვერაფერს ვერ იმპოვნიან რა. რა უნდა მიპოვნონ ახლა რაღაცა მექრთამე ვიყავი თუ სად ვიყავი თუ ადრე კომუნისტი ვიყავი და ახლა გადმოვჯექი თუ პროფესიონალი ვარ თუ რა. რაღაც აი ჩუმად უნდა იყვნენ. და ვიღაცა მერელ შეიძლება სისულელე კომენტარი დააწერინონ. თავად მოგდერი ჩემთან ვერასოდეს ვერ გამოვა ვერც დისკუსიაში. და ვერც ვერაფერში. იმიტომ რომ არის ხო იციან რომ სწორი არ არიან. ემხობათ თავზე ყველაფერი. ისეთი არგუმენტები მაქვს მეტი რვა შეიძლება ხარ. რა უნდა ქეკო, სხვისი საკუთარი ცხოვრება. მათ ჩვენ ერთი რას იღებს ეკლესია, რამდენი ფული შედის ყოველწლიურად. და რას აკეთებს? აი, რას ემსახურება ეკლესია? დედა ეკლესიას უჭირს რომ იტყვიან და ამ გატყვებულ ხალხს კიდე ატყვევენ. ეგ არის სწორე? და ეს რიტუალები რო იყიდებ ეგ სწორია? შეიძლება ყველაფერი გაყიდო? სამთლები გაყიდო, რიტუალები გაყიდო, ნათლობა გაყიდო, ქორწინება გაყიდო, ყველაფერი შეიძლება გაყიდო. აი რა სავაჭრო დაწესებულებაა, აბა რა ჯანდაბაა ეგა. აი იქნება ერთ ჩვენ დღეს მოსახლეობა რომ გატყავდება, მოსახლეობაც ახლა ძირითადად თუ ყიდულობს ამ რიტუალებს, ვის ხარჯზე ყიდულობს? გაგზავნილი ფულებით. გაგზავნილი, რომ არ შეგიწყვეტავენ ამ ფულებს, მე ერთი ვნახავთ ამ ფულებს რას მიუტანენ და რას ანთებენ. და მაგ გატყავებული ოჯახები უკვე სამთელს აღარ ანთებენ. და დიდი უმრავლესობა აწყობთ კიდევაც გარეკეს გარკვეული დონე იქიდან ფულები აგზავნეთ და შევლენ იქა დაანთებენ ლოცულობენ რა დედან ფული კიდე გამოგგიზავნოს. ეს ხელაც იქნება ეგ შეწყდება ეგა რა აი ნახავთ აგერ და ძალიან ცუდად მიდის საქმე ხო. ღმერთი უბრალოდ ითმეს, მაგიტომ არის მოხიბლული როა რომ ასეთი მოთმინება, რა ვიცი ღმერთს როა. არაფრით არ იმსახურებს ქართველი ერი ამ და აი ელოდება რა, ელოდება. კიდე ბოლომდე ელოდება რა, როგორც ქანაანს ელოდა 930 წელი. ყველას ელოდება ეგრე. ეხლა რამდენ ხანს გველოდება ისო მეორე თემოსვლას ხო? აი 10 წლის და 10 წლის ხო? ხო შეიძლება ხვალმე მოვიდეს. ამწუჩივე მოვიდეს. არა, ელოდება. წარღვნამდე რამდენ ხანი ელოდა? მთელი 2000 წელი ელოდა მოსახლეობა სანამ არ გამოჭუკდა ყველა.
მთელი დედამიწა გამოჭუკდა და ერთი 800 ლიც ის არ იყო ძალიან ახლა საში არც ერთი არ ფინეავდა მაგრამ სიყვარული ქონდა ნოე სიყვე ღმერთისა ხო ასე რომ ღმერთთან არავინ არ არის მართალი არავინ და მე თუმეტეს სიყვარულის რა მოგახსენო ახლა ღმერთი კი არა უკვე ისე წავიდა საქმე თავისი ნაშიერი აღარ უყვარს ადამიანს როგორ ექცევიან ხო შვილებს ყრიან ქუჩაში და რა ვიცი ძაღლი უფრო უყვართ უკვე ადამიანებს ვიდრე თავიანთი საკუთარი შვილები ესეც სახეზია დღეს რამდენი უპატრონობაში დაწანწალებს ქუჩაში და ქეკავს ამ ნაგვებში და ქალები გამოყარეს იქიდან და რა ვიცი სახლებიდან უსახკარუები და სუწუწუნები და მოთხმატილიში არიან ამას შუბაში სხვები შემოდიან ჩინელები ფუსფუსებენ მუშაობენ ქართველები გაყარეს თავიანთ ხალხს ამუშავებენ ასევე თურქები შემოდიან ხო ისდება ეგა ამ შეაჩერონ ახლა მგველმა შეაჩეროს ეგა ეს ტენდენცია არ შეჩერდება და ყველა ვარიანტში მართლმადიდებლობა გამოითოფება ღმერთი გამოთოფავს მას აი ვინ გამოთოფავს მაგას იცი ხლა იზოლაცია რო იყოს პოზიცია მყარი იქნება კერძოდ ის რომ მართლმადიდებლობას ვერ გადააგდებენ მაგრამ იზოლაცია არ არის საქართველოში გახსნილი ის არის რა ქვეყანა და გლობალიზაცია უტევს პოლიტიკაში ეკონომიკაში ყველგან ჩანს ეს ესთეტიკა ყველაფერში გლობალიზაცია ინტერნეტი ერთ-ერთი სიმბოლო გლობალიზაციის ინტეგრაციისა აი ეს დიდი დოზი ჩემოა და მართლმადიდებლობა ფარხმას დაყრის და მიუჩენენ თავის ადგილს დაიჩუტება და მანდედან ხალხი მღვდლები პრესტიჟული თანამდებობა აღარ იქნება და ხალხი გამოვა მანდედან და დარჩება რა როგორც კომუნისტების დროს იყო ხლა აფინანსე კიდე ხლა უსაქმური ხალხი რა სახეზი ეს ნიშანი სახეზია დიდი რაოდენობით ჩემოდიან სხვა ხალხი მათ გახსნილია კარები მაგას ვერ დაკეტავ მართლმადიდებლობას ბალე კი არ უნდა ეგ კბილებს აკრაჭუნებს მაგრამ საშიროებას ნამდვილად ხედავს. ყველაზე მეტად მართლმადიდებლობას რა აშინებს, იცი? თავის საშიროებას ხედავს, თორემ მართლა ქართველები კი არ უყვარს მაგას. მე ვერსად ვერ დავინახე მაგათ ქართველების სიყვარული. ალბათ საშიროები ინტუიციურად ხვდებიან, რომ ეს თუ ესე გაგრძელ და ჩვენი საქმე შავაცავა. და თავის იმას უფრთხილდებიან, როგორც კომუნისტები. საშიროებას კომუნისტებისთვის წარმოადგენდა ნებისმიერი დისიდენტი, ნებისმიერი დასავლური ცხოვრების წესი, ტელევიზია, კინო, ჩვეულებრივი ამერიკული ფილმი. მოსახლეობისთვის ეს საშურებას წარმოადგენდა და ცენზორი ყავდათ, არაფერს არ უშვებდნენ. რამდენიხანს უნდა ჩაკეტო საზოგადოება? 70 წელი. გაიხსნათ ხუთო არა. წალეკა ყველაფერი. რამდენიხანს უნდა კეტო? ხო, ძალით. მართლმადიდებლობას ეღა ჩაკეტო საბა. ჩაკეტო, მაინც დაგემხობა ეგა რა. ასე რომ მართლმადიდებლობა განწირულია, დაჩქარდება ეგ პროცესები და საერთოდ სეკულარიზმში გადადეს მსოფლიო. რა დროს მართლმადიდებლობა და კათოლიციზმი და პროტესტანტიზმის ნაირსახეობები დღეს ინდივიდუალური ეგა იწამება ღმერთს გადარჩევი არა და ისე რიგი წეხია რა ანტიქრისტე უნდა მოვიდეს და პლანეტის ეცხა უნდა ჩაიბაროს მან მთელი აბა გლობალიზაცია რა შმაკია გაერთიანდება სულ ყველა ერთი პოლიტიკური ის იქნება ლიდერი რელიგიური ერთი ლიდერი იქნება და გამოთაყვანება მაღალ დონეზეა აი რა დონის გამოთაყვანებაა ხო აი ესეთი საზოგადოება დიდხანს გაძლევს აბა ბიბლია რას გვეუბნება? წავიკითხოთ, ეს დედამიწა თუ დედღას იქნება. რატო უნდა მოვიდეს ანტიქრისტე? რატო უნდა დაემხოს დედამიწა? სახეზე არ არის დღეს რაც უყურებთ. სადაჩანს აქ ადამიანის სიყვარული? ან შეიძლება 9 საათი კაცი ფეხზე ამყოფო და არ შეიძლება რომ დაჯდეს. არ შეიძლება დამჯდარი იყოს და ფეხზე უნდა იდგეს და შეიძლება მომდევნო დაიძულო რომ იცინოს. ხედავთ როგორი საშინელი ის არის. სახელმწიფოში ორი სახელმწიფოა. საშინელება არის ხო? ჯოგს გადაუგდებენ ამას და შეთავაზეს ეს ლიბერალიზმი, აშტერებენ თლიანად და მთელი massa უცნაურია თვითონ მესვეურები ამისი რას ფიქრობენ. ფუნდამენტი არის მოსახლეობა. ამ ფუნდამენტს თუ რყევა დაეწყო და კოროზია, სახლის კედლების და სახურავი ხო ჩამოიქცევა. სახურავი ხო მთავრობა არის. კედლები მეცნიერები და ეს ფუნდამენტი არის ჯოგი. შენ ამაზე ხომ ნაიზერონო კაც? ხო ვითომ განათლება და გადახედეთ რა სტილი არის. შემიმუშავდება ის, რატო გიყვარს მერე იესო და რატო ენდობი მას, იცი? ადარებ რა, ის რას გვეუბნება. სრულიად საწინააღმდეგოა. ტელევიზორზე რა გვესმის? ყველაფერი ადამიანისთვის. რა არის ადამიანისთვის? შეხვალ თუ არა ავტობუსში, მეტროში, ერთი კაცი არ არის, რომ ჩვეულებრივად იჯდეს და გიყურებდეს. სულ ყოველას ყურში რაღაცა აქვს და რაღაცებს მესიჯებს აგზავნიან. ეს ზომბირება არ არის. გამოთაყვანებულია ხალხი. და ეს არის საზოგადოება? მე ვლაპარაკობ დასავლური ცივილიზებული საზოგადოება, ჯოგი. და საქართველო არ განიხილება არასოდეს ჩემი იმიდან ხო იცით? ეგ ხო საქართმე არის. საქართმე სადაც უკვე მამალიც აღარყივის და დედლები უმამლოთ არიან დარჩენილი ხო? თავი მანდ არ არის. საქართმის მომწესრიგებელი მამალი არის ხო იცით ეგადა? მამალი მაგ ქვეყანას არის, საქართმე არის უმამლოთ. ეგ ქვეყანა არ არის და აი ამას რო უყურებთ იცი გადაირევი. როგორ მუშაობს სატანა რა? და ვისაც ტვინი არა ხო დაღუპული არის. და ეხლა ასეთ იმაში არ გამოიმუშაო შენ დისტანცია და მე რწმენა
ბიბლიური ცოდნა და ცნობიერება როგორ უნდა გაცლო? და ვერ ძლებენ ადამიანები, ვერა. არა ქრისტიანი ესეთ გარემოში ვეღარ ძლებს. გისაგავს, ნერვიულობს. გაგებაში არ არის როგორ დახარჯა ამდენი ფული. ისეთი რაღაცეები იყიდა და მოათრია სახში რო არაწყობს და მეორე დღეს ისევ ჩაბარებაზე გარბის. იქიდან ზოგი უკან დაიბრუნა, ძალიან ბევრი რო ყიდულობს მეორე დღეს ისევ მიაქვს. ნახეთ რა მაგარია მექანიზმი? აი როგორ მართავენ ჯოქს და წარმოიდგინე ანტიქრისტე რომ მოვა რა ხალხი დახვდება. ერთი კაცის მართლობა თავისუფლად შეიძლება. ასე რომ ბიბლიაში ჩაწერილი ჭესმარიტი ჩემთვის უტყუარია და ცამდე მართალი წერია რაც წერია მან. ყველაფერი უნდა შეისწავლო. ყველაზე კაი ლაბორატორია სახლია ჯერ, სახლიდან იწყება. სახლში ყალიბდება ფსიქოლოგი, ფილოსოფოსი, იმიტომ რომ მასალა სახლში არის. დედა, მამა, ძმებია, ბაბუები, მე მეზობლები. მე გადიხარ. აბა საიდან მე სამყარო? ციგნები სხვისი გამოცდილება. ციგნები დაწერილი, ჩემი გამოცდილება არ არის. რომ კითხულობ თომას მანს, იმას ჰერმან ჰესეს, ან და ფილოსოფოს. ის მისი დაკვირებაა სამყაროზე. თავარია მე როგორ უნდა გამოვიმუშაო ჩემი ინდივიდუალური დაკვირება საზოგადოებაზე, ჩემი აზრი შევიმუშაო, იმიტომ რომ ეს იქნება სწორი და კარგი. და არასხვისი, ცოტა იგი მენანდრესი, ცოტა ევრიპიდესი, ცოტა იმისა და მე მეკნება თავში აჯაბსანდალი, რომელიც აქვს ბერძენიშვილს თავში, ხო? და გაგებაში არ არის საცხოვრობს. რა ქვეყანაა ბერძენიშვილმა იცის საქართველო? რა არის ევროპა იცის? მაგას ხო გონია ევროპა? არის ის რა, 64. წადება იცხოვრე. და პარლამენტის წევრი იქნება ევროპაში? თუ ევროპაში მომდებათ მაგის ეს სისულელი ლექციები. რა კარგია, რა ყრუ საქართველოსი როზი ხარ, თან მამალი რო არ არის და უკვე გერგაიგებ, ქათა მიხარ თუ მამალი? ყივი ხარ და ყივი ხარ. სხვადასხვა ქათმები წყივია ხანდახან. ყველაზე საშინელება როცა ქათამი ყივილს იწყებ. წარმართული რელიგიაში ეგ აღიქმებოდა ოჯახში ცუდად და ქათამი რო ყივილს დაიწყებ და კლავდნენ იმას. უბედურების მომასწავლებლად აღიქვამდნენ სახში, ეს რო სხვადასხვა ცნობისათვის.